Normalurat gesmit chemi, no. Ke ismis khma dani daga. Chemtsos akhali jandri absolutot, amito bodis mogjetit me artsvici, ra sheideba amisgan gaketit es ese. Chven vaketeb azet rames. Pirlas vaketeb. Eksperimentia ke. Me piradat pirlas vaketeb da sheideba saetot pirlas ketedeb. Me tsar ekhla tsins. Protsesshi var. Magram tsinastar ese vikitkhulo fragmentes. Gatsnobt am tsins tsinastar. Ну, рамденат заинтересовал эти фрагменты, без всяких хочешь, что заняли сатхмелия, и нас тар минда будущий моги ходу, то мога без ретавы. Маграм, албат, ицит майнц комментарий псас гавак, а теп, има станда кавшире битру, майнц гасаге би хос рато, ра, ричтвис, сайна, дарук. Сеги, мапатиет. Мы уже каргахания в пикровди, а ты не знаешь, разве тумца ворчок побди, мы то речит из концепции ромелич конда, если и марти виари, куда эхла царари чамокали бы были болом. Он да гитхрат сулиат гуспелат, что мы сами гитхе мемуары биара эти дипломатиса. Тут китхлобди про имитору и сердам это. Маграм, ну, это дзенелия, виси ар дацеру. Маграм, ну, майнц пихроб диром, чеми эмоциюри типит. Рагац айс эти чоулебриви дипломатии с дацерили мемуареви ар миндодар копили. Миндодар конода рагац эмоциюра цота мети копили оши. Мере мохта исером дромидиода да ме арцерди амас арцерди да хлоб тандатанобит мематебода асаки мематебода трагедиеби როგორც ყოველთვის არის იმიტომ დიდხანს თუ წოცხლობ აუცილებლად ტრაგედიებს დააწყდები ცხოვრებაში ძალიან სერიოზულს ამ ხრივ დიდხანს სიცოცხლე არ არის დიდი პრივილეგია უნდა გითხრათ და როდესაც ტრაგედიებს აწყდები შენი თვითონ მიდგომა ცხოვრების მიმართ და სამყაროს მიმართ იცვლება ძალიან. ეს მოხდა ჩემში, ეს მოხდა ჯერ ჩემი ვაჟის გარდაცვალების შემდეგ, მერე ჩემი მეუღლის გარდაცვალების შემდეგ, ну, ჩემი ძმების გარდაიცვალნენ, მაგრამ ყველაზე უფრო განვიცადე მაინც მეუღლის გარდაცვალება და ვაჟის ბუნებრივია. და ეს არის უბრალოდ ისიც, რომ ვიტირე ან რაღაცა Аман შეცვალა ჩემი ხედვა. Რაღაც უფრო სოლიფსიზმისკენ წავიდა ჩემი ხედვა. Რაღაც შეიძლება ეს თვითდაცვის მექანიზმია. Ჩვენ გვინდა რომ რეალობა რომელიც არსებობს, რომელიც ასეთ სიმწარეს გაძლევს, არა? Გინდა რომ წარმოიდგინოს რეალობა ნამდვილი რეალობა არ არის, ეს რეალური არ არის. Და მიდიხარ უფრო ამ გზით. Და მე ეს მქონდა და დღემდე მაქვს, იმის შემდეგ ყოველ შემთხვევაში რაც ეს ყველაფერი მოხდა. Чемთვის რეალობა უბრალოდ ჩემი წარმოსახვა და ყველაფერი რაც ხდება არის უბრალოდ ქიმერები ამ და ამას ძალიან შესატყვისება ფრანგი პოეტის ლეკონ დელილის აი ესეთი ფრაზა რომელსაც მე ვიყენებ როგორც ეპიგრაფს ამ წიგნისას მაია მაია ტორანდუ მობილ ქიმერ ანუ Майя, майя, ану индуистурат хилули самқаро, ану феноменалури самқаро кантис. Толсазрицит. Моцрав кимерата накади. Сеги метия перера. Эс арагас моцрави кимереби. Хвела чвен. Ну хвела чвен. Чем твис хвела данарчени, твен твис хвела данарчени, да се шем. Да аман цотати и мог хмедат и тон цигнзес, маграм. Буне бриве, цигни му да копили ко майнц конкретули, да арше или бодаром, пирапир кимере бат ксе оли ко хвела. Хвела он да копили ко намдюли персонажи, тме гадал скуте асе да ме ми дода Цигни чем за дамецера, хлопи да пригет кој гул спелат, ми арми до дамецера цигни арт епокази, арт шеварназезе, арт кое каназе, ми до цигни дамецера чем за. Ану
მაგრამ შენზე როცა წერ, ბუნებრივია, შენში გადის მთელი ეს ეპოქა და ჩემი ბიოგრაფია არ იყო ჩვეულებრივი, ამიტომ სულ თავიდან დაწყებული, შეიძლება ითქვას, ის დაკავშირებული იყო რაღაცნაირად ქვეყნის მართვასთან, ანუ იმ ეშელონთან, ზედა ეშელონთან და ამიტომ ბუნებრივია, რომ ბიოგრაფია იქნებოდა დაკავშირებული რაღაცნაირად, არ ვიტყვი პოლიტიკასთან, არ მიყვარს ეს სიტყვა მაინც და მაინც, მაგრამ ხო რაღაც მართველობასთან. Титон композиция ასეთი გადავწყვით. Диахронულად არ წავალ. ესე იგი, არ დავიწყებ იქიდან, როცა დავიბადე და წამოვედ, წამოვედ. არა, ვიწყებ სულ სხვა მომენტიდან. ვიწყებ იმ მომენტიდან, როდესაც საქართველოში 92 წლის გაზაფხულია. მოგეხსენებათ, 1992 წლის გაზაფხულია, ეს არის ის მომენტი, როდესაც შევარდნაძე ჩამოდის საქართველოში. მაგრამ მე რატო ვიწყებ ამას აქედან, იმიტომ რომ მეც მაშინ ვიწყებ ისე მუშაობას მასთან. და მთელია ის 11 წელი 2003 წლამდე არის ბირთვი ამ წიგნის. ინსაიდერიც დაწერილი. ინსაიდერი ამ შემთხვევაში არის ადამიანი, რომელიც იქვეა შიგნით არის და ამიტომ მისი ხედვა ცოტა სხვანაირია. ბუნებრივია. ეხება უფრო საგარეო ურთიერთობებს, საგარეო პოლიტიკას. მე ინტრიგებს, შიგნით ინტრიგებზე არ წერ, იმიტომ რომ არ წერეოდი ამაში და ნაკლებად ვიცოდი კიდეც ესე იგი. მაგრამ იმისათვის რომ ეს მემუარი ყოფილიყო და მაინც წელი ჩემი ცხოვრება მეტნაკლებად ასახულიყო, მე გადავწყვიტე რომ აი ამ რგვალ ასე ვთქვათ, სივრცეშია რა ამ 11 წელიწადში ყოფილიყო შეჭრილი ჩემი ბავშვობიდან რაღაცეები. უცბად ეს ხდება სულაც მოულოდნელად. შემოიჭრება ერთი ეპიზოდი, რომელიმე მეორე ეპიზოდი, ის საინტერესოა, იმიტომ იქ ყოფა საქართველოს პირველი პირის, მისი ოჯახის, იმ დროინდელი. იმ ხედულობაში მე დავიბადე 1939 წელს, მამაც ჩემი უკვე 18 წლიდან იყო ცეკას პირველი მდივანი, 14 წლის მანძილზე, 52 წლამდე. ესე იგი, აი ეს შემოჭრები იქედან იწყება. ფიქრობ, რომ იქნება შემოჭრები მომავლიდანაც. ესე იგი, აი ეს თვითონ კომპოზიციას გიხატავთ ახლა, რომ ესე იგი დაახლოებით, რომელიც მე ბოლომდე არ ვიცი, თქო თუნდაც წერ, მაშინ იცვლება ეს ყველაფერი. მაგრამ ჯერჯერობით აი დასაწყისი არის. და მოდით ახლა აღარ გავაგრძელებ. მე დავიწყე პირდაპირ კითხვას, ახლა მე პლანტარ კითხულობ ბუნებრივი ამ სერიაში გაწუხებ. გავჩერდები ხოლმე და რაღაცას კომენტარს გავაკეთებ იმაზე, ამაზე. მაგრამ იწება ძალიან უბრალოდ, თანაც მინდა რომ ძალიან უბრალოდ წერო. სტილისტურ მოკლე წინადადებებით და რო არ იყოს ძნელი წასაკითხი. და როგორ გახდება ეს ყველაფერი ქიმერათა ფერხული, ესე ქვია, ნაცნობ ქიმერათა ფერხული. ეს უკვე ეპილოგში იქნება ალბათ, სულ ბოლოს, როდესაც უკვე ჩემი ხედვა სხვანაირი ხდება, რაზეც მეკითხართ. გაიოსთან დაბადების დღეზე ვიყავი, როცა ირაკლი ანდრეაძემ დამირეკა. პერსონაჟები, საჯარო პერსონაჟები ყველა არის თავისი გვარით, თავის სახელით და არც ერთი ტყუილი, ესე იგი, არ არის. ტყუილი, რამდენადაც მე მესმის ტყუილი და მართალი ბუნებრივია ხო ეს. ამიტომ როცა გაიგონებთ გვარებს და სახელებს, ეს სწორედ ის გვარები და სახელებია, რომლებიც იქ იყო. ესე იგი, როცა აირაკლი დამირეკა, ბატონ ედუარდს უნდა თქვენი ნახვაო. ბატონი ედუარდი მარტო არ იყო, მასთან ვახტან გოგუაძე იჯდა. არ მომიღეთ. აბატით. არა, თქვენ თამოდეთ. მინდა ჩემთან საერთაშორისო ურთიერთობებს გაუძღვეთო. შემომთავაზა შევარდნაძემ. თანაც დაძინა, ეს ხომ ცეკა არ არის. ახლა საქართველოს ჭირდებიო. ცეკა იმიტომ გაიხსენა, რომ თავის დროზე 70-იანების დასაწყისში მე უარი ვთქვი ცეკაში მუშაობას. არ გეკონოთ რაიმე პრინციპების გამო. უბრალოდ, როცა შალვა ყარყარაშვილმა თავისთან საორგანიზაციო განყოფილებაში დამიბარა, ცხელოდა. გრძელი თვა მქონდა მოშვებული. ლაღად ცხოვრობდი. და რომ წარმოვიდგინე, რას დაემსგავსებოდა ჩემი არსებობა ცეკას დახუთულ დერეფნებში, თავზარი დამეცა. ყარყარაშვილს ტყუილი უთხარი. არარსებული დისერტაციაზე მუშაობა მოვიმიზეს. ამჯერად შევარდნაძის შეთავაზებაზე დავთანხმდი. ძნელი დრო იყო. 53 წლის შევსრულდი.
აღარსად მეჩქარებოდი. და მზად ვიყავი ქვეყნისთვის, რაღაც სასარგებლო მეკეთებინ. ნანას რო უთხარი, ნანა ეს შეიძლება მეუღლე. ძალიან გაუხარდ. არ შეიმჩნია, თუ ვიცი, ჯერ მაშინაც უნდა დამეწყო ცეკაში მუშაობა. ძალაუფლებასთან სიახლოვე ქალებს ხომ აღაზგნებს და უდიდესია მოვნებას გვრის. მათ მიერ ქმრების მუდმივი წაქეზება რომ არა, კაცობრიობა დღემდე ქვის ხანიდან ვერ გამოაღწევდა. ისე რომ დღევანდელი ცივილიზაცია თავისი არსებობით სწორედ ქალებს უნდა უმადლოდეს, მათ შორის ნანასაც, რომელმაც ალბათ პირველი რაც წარმოიდგინა იყო საღამო სამოსში გამოწყობილი ქალები და ელეგანტური მამაკაცები გრანდიოზულ დიპლომატიურ მიღებას. შემდგომ ამგვარი რამ მართლაც ყოველდღიურობად გვექცა. 1992 წლის აპრილში კი ირგვლივ სხვა სინამდვილე იდგა. ჰაერში როყი ოტყვიები ზუზუნებდა და ყველა ყველას ეომებოდა. ისე ამით იწყება ჩემი მისვლა ჩევარდნაძესთან. მაშინ ჩევარდნაძე იმელის შენობაში მეორე სართულის ფლიგელში იჯდა. ეხლა თქვენ ნახავთ თვითონ ურთიერთობების დამყარებას, იმიტომ ეს ძალიან რთული პროცესი თავიდან ვიტყვი. დერეფანში საშინლად უსიამოვნო სუნი იდგა, ალბათ ახალდაგებული ნოხის. ურთიერთობა შევარდნაძესთან მძიმე ვითარდებოდა. ჩვენი პირველივე საქმიანი შეხვედრისას სრული მარცხი განვიცადე. შესათანხმებლად შეუტანე ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებული ერთ-ერთი დელეგაციის ვიზიტის გეგმა. გადახედა და უხეშად მითხრა, ამას მე არ უნდა ვაკეთებდეო. თან მაინც აგრძელებდა გეგმასთან გაცნობას. ვერ გავიგე რას ნიშნავდა ამას მე არ უნდა ვაკეთებდე. ყველა პუნქტი დამიწუნა, გადახაზა, დოკუმენტს სრულად უვარგისი უწოდა. ამგვარი დამოკიდებულება შემთხვევით იმდენად მოულოდნელი აღმოჩნდა, რომ დაბნეულობისაგან თავის მართლებას ვერ შევძელ. ამასთან ერთვოდა შევარდნაძის მოსმენის მანერა. კერძოდ, რომ მთელი შენი მონოლოგის მანძილზე იგი არც ჟესტით, არც სიტყვებით, არც რაიმე შორისდებულებით არ გატყობინებდა მოსწონს თუ არა ის, რასაც შენ უყვები. არ ვიცი, იყო ეს საგანგებოდ მოფიქრებული ფანდი თუ მისი ბუნებრივი მდგომარეობა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თავის დროზე კონკურენტების დადგუნვაში და მის წინსვლაში ამ თვისებამ როლი ითამაშა. ეს მართლა უნიკალური ის ჰქონდა მოსმენის მანერა. ესე იგი, თქვენ როცა ლაპარაკობთ, თქვენ აბსოლუტურად ვერ გრძნობთ მას მოსწონს, რასაც თქვენ ამბობთ, თუ არ მოსწონს. ესე იგი, არავითარი ხელშეწყობა არ ხდება თქვენი საუბრის და თქვენ იბნევით ამისგან. ეხლა შევარდნაძეს ჩამოყვა თავისივე ხალხი. ეს ის ხალხია, რომლებიც მას ახლდა, როდესაც ის იყო მინისტრი საგარეო საქმეთა. ზოგი იყო თბილისელი, ზოგი იყო მოსკოველი. Ну, ორი იყო განსაკუთრებული, რომელსაც მე უფრო აღვნიშნავ. პირველ ხანებში გარკვეულ უხერხულობას შევარდნაძეს იმდროინდელ გარემოცვასთან ურთიერთობაში ძუძნობდი. მათთან, ვინც უცხოურ საქმეებთან იყო დაკავშირებული და შევარდნაძეს მოსკოვიდან ჩამოყვა. ორი იყვნენ. თემურ სტეპანოვს შორიდან ვიცნობდი. იმელის დერეფანში რომ შემხვდა, ასე მომესალმა: მომილოსავს ჩვენს ოჯახში შემოსლაო. მიუხედავად მისი ფხუკიანი ხასიათისა, თემურს დაუახლოვდი და დღესაც თბილად ვიხსენებ მასთან კამათში გატარებულ საათებს. და ვერც იმ ზიან დღეს ვივიწყებ, როცა მოსკოვიდან ჩამოტანილი ურნა თემურის ფერფლით თბილისურ ბიწას მივაბარეთ და მე სიტყვა ვთქვი. სერგეი ტარასენკო, შევარდნაძის დიპლომატიური მრჩეველი, მასთან წლების განმავლობაში მუშაობდა. თავის დროზე ვუნდერკინდად აღიარებული, სერგეი უბრალო ოჯახში დაიბადა, მგონი დონბასში. ყოველგვარი ნაცნობობის გარეშე მოხდა მოსკოვის ელიტარულ გიმოში, დიპლომატიურ სასწავლებელში მოხსენებული. სწრაფად დაეუფლა ინგლისურ ენას, დიპლომატიის ხელოვნებას. მუშაობდა საბჭოთა კავშირის საელჩოში ამერიკაში და 80-იანებში მიუერთდა ახალი საბჭოთა საგარეო საქმეთა მინისტრის რეფორმატორულ გუნდს. ჩემი მუშაობის პირველსავე დღეებში შევარდნაძემ მირჩია კონსულტაცია გამეულო ტარასენკოსთან. იმის თაობაზე, თუ რა უნდა ეკეთებინა ჩემს განყოფილებას. ესე იგი, მე დამნიშნეს განყოფილების გამგედ, ანუ საგარეო ურთიერთობების განყოფილების გამგედ.
და მან მითხრა რომ აი კითხეო ტარასენკოს და ის აგიხსნის. ჩემს აპარატში გამოჩენას ტარასენკო ენთუზიაზმით არ შეხვედრი. და მისი რჩევაც რბილოდ რომ თქვათ არაორდინარული იყო. სერგეი პეტროვიჩმა ისე დახატა თითქოს ამგვარი განყოფილების არსებობა სულაც არ იყო აუცილებელი. მაგრამ რახან შეიქმნა იქნებ მან მიხედოს კონტრაქტებს უცხოელ ბიზნესმენებთან. როგორც ჩანს ის თვლიდა რომ შევის ანუ შევერნაძეს მიწერმოწერა შეხვედრები და ვიზიტები მის კომპეტენციაში უნდა დარჩენილიყო. ეხლა აქ იყო ერთი მომენტი და აი ამას შემდეგ მასში დავინახავთ. Ну, ბუნებრივია, არ ვიცი, საბჭოთა კავშირის არსებობის დროს, ახლა მე ყოველთვის ჰქონდა ურთიერთობა უცხო დელეგაციებთან და ასე შემდეგ. Да, ბუნებრივია, რომ ცენტრიდან ჩამოსული ჩინოვნიკები ადგილობრივებს ყოველთვის უყურებდნენ ზემოდან. Да, წარმოედგინათ, რომ ჩვენ არ შეიძლება ყოფილიყავით ნაზიარევი დასავლურ კულტურას, იმიტომ რომ მთელი საბჭოთა სისტემა იყო აგებული იმაზე, რომ ცენტრი იღებდა მთელ ინფორმაციას და ხოლოდ ის ანაწილებდა იმ ზომით და იმ დოზით ინფორმაციას ევროპიდან, რამდენსაც თვლიდა საჭირო. ესე იგი, იმის შლეიპში უნდა მას უნდა ეზიარებინა შენ დასავლეთისთვის. და ამიტომ აბსოლუტურად შეუძლებელი იყო, რომ შენ თვითონ ყოფილიყავი ამას ნაზიარები. და ახლა აი ეს ეპიზოდი მინდა წაგიკითხოთ. როგორც ცენტრიდან ჩამოსულ ჩინოვნიკს, მას არ შეიძლებოდა ტრადიციული სტერეოტიპით არემსჯელა, ეგრეთ წოდებულ ადგილობრივი კადრების კომპეტენციას. რა იცოდა მან ჩემს შესახებ? კიდევაც თუ ქონდა გაგონილი ორი-ოთ კეთილი სიტყვა, თქვა თბილისელი თემურ სტეპანოვისაგან, ან სულაც შევარდნაძისაგან, მისთვის მათი უენო პროვინციალების, ნუ უენო გესმით, ინგლისური ენის გარეშე პროვინციალების, შეფასება ბევრს არაფერს ნიშნავდა. მეორდებოდა სიტუაცია, რომლის მსგავსი არაერთხელ მოხვედრივარ ჩემი საქმიანობის გამო. ზე ცენტრალიზებულ საბჭოთა კავშირში, სადაც მოსკოვის გაუვლელად ვერავინ და ვერაფერი გასწრებოდა ქვეყნის საზღვრებს, ცენტრიდან მოვლენილი ბიუროკრატი ვერაზროს დაუშვებდა, რომ ვიღაც პროვინციალი შეიძლებოდა მასზე უფრო ყოფილიყო ნაზიარევი დასავლეთის კულტურას. მით უმეტეს ამას ვერ იზამდა გამოჩენილი დიპლომატი, რომელმაც წლები გაატარა ვაშინგტონში. და ჩვენი დამოუკიდებლობის დეკლარაციის მიუხედავად საქართველოს ძველებურად რუსეთის ერთ-ერთ პროვინციად განეხილავთ. ესეც მართლაც ასე იყო. ვიცოდი, რომ მისი ქედმაღლური სტერეოტიპი დაიმსხვრეოდა. ისე როგორც 10000-ჯერ მომხდარა წინათ. საჭირო იყო შესაბამისი სიტუაცია და მანაც არ დააყოვნა. ბეიკერის ვიზიტის დროს ამ დროს ჩამოვიდა ჯეიმს ბეიკერი. ეს იყო ერთ-ერთი პირველი, ნუ ჯერ ჩამოვიდა გენშერი, როცა ჩამოვიდა საქართველოში და მერე ჩამოვიდა ჯეიმს ბეიკერი, ანუ შეერთებული შტატების ფაქტობრივად საგარეო საქმეთა მინისტრი. მე და სერგეი ერთ ჩაიკაში მოგვათავსეს ამერიკელ დიპლომატებთან, დენის როსთან და ნაილსთან ერთად. როსი ჩემი ასაკის მაღალი განათლების აკადემიური ორიენტაციის დიპლომატი იყო, რომელმაც გარკვეული როლი შეასრულა საბჭოთა წყობის ეროზიაში. ბუნებრივია, რუსებს გულზე არ ეხატებოდათ. ეს თვითონაც კარგად იცოდა. მოსწონდა და ამიტომაც ასე წარმიდგინა თავი. Небезызвестный рос. თათათან ინგლისურზე გადავედით. აღმოჩნდა, რომ დენისი 60-იან წლებში კალიფორნიის უნივერსიტეტის კამპუსზე სტუდენტური მოძრაობის წიაღში დაკაცებული. ეს რო გავიგე, გადავერთე იმ დროინდელ პრობლემატიკას. მიუსადაგე 60-იანების სტუდენტური ლექსიკა, რომელშიც დრო და დრო ვრთავდი შიბოლეთებს. ანუ ერთი ჯგუფის წევრების საიდენტიფიკაციო კოდურ სიტყვებს. სერგეის რომ ავხედე, დაბნეული სახე ჰქონდა. ერთი ორჯერ შეეცადა ჩართულიყო საუბარში, მაგრამ არ გამოუვიდა. წაიბორძიკა და შეეშვა. ამ ეპიზოდის შემდეგ ჩემთვის არაფერი ვთქვამს, თუმცა მის ჩემ და მიდამოკიდებულებაში ცვლილება აშკარად შეიმჩნეოდა. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრი მაშინ ისე ტრაგიკული დღეები გამოვიარეთ. ერთ-ერთი იყო, ნუ თქვენში ვინც არის იმ ასაკის როლს ახსოვდეს, ეს იყო 24 ივნისი. 24 ივნისი შესაძლოა ჩემი ცხოვრების ყველაზე გრძელი და რთული ემოციები დატვირთული დღე იყო. იმ დილით სოჩში უნდა გავფრენილიყავით, სადაც იგეგმებოდა შევარდნაძის შეხვედრა ელცინთან.
როგორც ცალკე, ისე გაფართოებული შემადგენლობით. განსახილველ თემებს შორის მთავარი სამაჩაბლოში სამშვიდობო ოპერაციის დაგეგმვა იყო. სოჭიდან იმავე დღეს მივფრინავდით სტამბოლში. იქ იქმნებოდა ახალი საერთაშორისო ორგანიზაცია, შავი ზღვის ეკონომიკური გაერთიანება, ბისეკი. ადრე დილით გოგი გორგილაძემ, ჩემმა ყოფილმა სტუდენტმა და ამჟამად საგარეო საქმეთა სამინისტროს პროტოკოლის განყოფილების გამგემ მომამომიარა მანქანი. ოდნავ დაბნეული მეჩვენა. მერე მითხრა, რომ ბინიდან გამოსვლისას მეზობელი შეხვედრი და ასე უთქვამს, ღამე რაღაც გადატრიალება მოხდა. ეს არის 24 ივნისი, ვისაც გახსოვთ. აეროპორტში დაბნეულობა იგრძნობოდა. სადეპუტატოში რამდენიმე კაცი ირეოდა. აქ უფრო ზუსტად დავადგინე თუ რა მოხდა. ტელევიზია მართლა ექს-პრეზიდენტის შეიარაღებულ მომხრეებს აუღიათ. გასულან რადიო ეთერში და მთელი ღამე მოუხმებდნენ თბილისელებს მოსულიყვნენ ტელევიზიის შენობასთან. 11 საათზე ხელმძღვანელობასთან დაკავშირება შევძელით. გამოირკვა, რომ ყველანი მინისტრთა კაბინეტის შენობაში არიან შეკრებილი და იქ იგეგმება ტელევიზიის აღების ოპერაცია. ჩვენ კი უნდა დავლოდებოდით და როცა ყველაფერი დამთავრდებოდა, ვარაუდებდნენ, რომ ეს მოხდებოდა პირველი ან ორი საათისათვის. შევარდნაზე მოვიდოდა აეროპორტში და გავფრინდებოდით სოჭში. მართლაც ასე მოხდა. სოჭის აეროპორტიდან შავი ვოლგებით წაგვიყვანეს, მაგრამ არა დაგომისში, სადაც შეხვედრა იყო დაგეგმილი, არამედ სოჭის სამთავრობო აგარაკებზე. სახლის ინტერიერმა და სუნმა ბავშვობა გამახსენა. ასეთ აგარაკებზე ვიზრდებოდი. ელცინი მალე მოვიდა და გარეთ მიესალმა შევარდნაძეს. გადაეხვია. იგი უფრო ელეგანტური მეჩვენა, ვიდრე ტელეეკრანზე. კარგად დავარცხნილი, ღია ნაცრისფერ კოსტიუმში, მერე შენობაში შევედით და ელცინი და შევარდნაძე განცალკევდნენ. დანარჩენები აივანზე დავრჩით. იგი სულ ნაცნობი ეკრანზე ათასჯერ დანახი სახეები იყო. რუცკოი, კოზირევი, ბურბულისი. ერთი ადგილზე შეხვედრის შემდეგ პირველი პირები ეზოში დაბრუნდნენ. ელცინი გამოსვლისთანავე ბურბულის გაეთამაშა ეს. დათვივით იყო ელცინი, მოგესალმებით. დათვივით ხელი მოუქნია და ისი თითქმის დაოძრა. მერე რუსებმა და ჩვენ ვიმუშავით ერთობლივ დოკუმენტზე და ბოლოს ოსებით შემოგვიერთდნენ. სამაჩაბლოს ოსებს სოფლური იერი დაჰკრავდათ. ჩრდილო ოსები კი ტიპიური პარტიული ფუნქციონერები იყვნენ. ოსებს შორის გარეგნობით თეზიევი გამოირჩეოდა. მას უფრო დახვეწილი, მაგრამ ცბიერი კაცის გარეგნობა ჰქონდა. ელცინს ეჩქარებოდა, სტამბოლში ელოდებოდა და ეს იგრძნობოდა. როცა ოსებმა რაღაც პუნქტთან დაკავშირებით დაიჩივნეს და გაირკვა, რომ პარაფირებასა და რატიფიკაციას ერთმანეთისგან ვერ არჩევენ, მან ჭაქარე ხმით შეაწყვეტინა. Мы здесь договариваемся с грузинской стороной, а вы просто присутствуете. Ეს კონდა ელცინს, ისეთი ჭექარე ხმით იწოდა ხოლმე რაღაცის თქმა, მაგრამ მე არასრულებდა, ეგ კონდა უცნაურობა ეს. ელცინმა ისიც გვითხრა, რომ შეხვედრა სოჭში იმიტომ გადმოიტანეს, რომ დაგომისში ჩვენს წინააღმდეგ რაღაც აქცია მზადდებოდა. ბოლოს, როცა თითქოს პრინციპულად ყველაფერზე შევთანხმდით, ელცინმა კვლავ დაიჭექა შამპანსკა. მაგრამ მალე აღმოჩნდა, რომ სამთავრობო აგარაკზე შამპანური არაა. და კონიაკი გამოიტანეს. ელცინმა შესვა და წავიდა. მოლაპარაკება კი მაინც გაგრძელდა. ესე იგი ელცინი უკვე წასულია. ახლა ელცინის ადგილზე რუცკოი იჯდა. და ქართული მხარისგან აშკარად უფრო დიდ დათმობაზე წასვლას მოითხოვდა. შევარდნაძე ხელად მიუხვდა რუსებს სპექტაკლის ჩანაფიქს. ესე იგი წავიდა და ეს უკვე თავს უსხვას. წამოდგა და კარისაკენ გაემართა. შესფუნებული რუსკოი უკან დაედევნა. ედუარდ ამბროსიევიჩ, ედუარდ ამბროსიევიჩ, я вас прошу, вернитесь. Вы ведь опытный дипломат. Давайте договоримся. Имистус ეს იქნებოდა ძალიან დიდი ჩავარდნა რუსკოისთვის. ეს ის რუსკოი იყო, საჰაერო ძალების გადამდგარი პოლკოვნიკი, რუსეთის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც ერთი წლის შემდეგ აფხაზეთის ომის დროს თბილისს დაბომბვით დაემუქრა. შევარდნაძე მოლაპარაკებათა მაგიდას დაუბრუნდა, მაგრამ კატეგორიულად აგრძნობინა რუცკოის, რომ უკან ერთი გოჯით არ დაიხევს და ხელშეკრულებას ხელი ამ სახით მოეწერა. როგორც ელცინის იყოფნისას შეთანხმდნენ. ყოჩახ შევი გავიფიქრე და მის მიმართ სიმპათია ვიგრძენე. მერე გავფრინდი სტამბოლში და როცა მშვენიერ სასტუმროს ჩირაგან კემპინგსკის ნომერში აღმოჩნდი, რომლის პანჯერები და აივანი ღამის ბოსფორს გადასქეროდნენ, საშინელი შიმშილი ვიგრძენი. შეუკვეთე დიდი ვახშამი კარგი ჰოლანდიური ლუდით და სულ მალე
ყველაფერი დამავიწყდა. შევარდნაძეს შევი ამერიკელებმა შეარქვეს. შევროლეს შემოკლებული ფორმა. ამერიკის პირველი ელჩი კენტ ბრაუნი მარწმუნებდა, რომ მან თავის ჯავშნიანი შევროლე სწორედ რომ შევარდნაძის ამ მეტსახელის ხატრით ჩამოიყვანა. იმიტომ სხვა მანქანას აძლევდნენ და მოითხოვა, რომ შევროლე ყოფილიყო, რომ შევირქმეოდა. ამერიკელების მსგავსად თბილისში აკრედიტებული სხვა დიპლომატებიც ერთმანეთში საუბრისას შევარდნაძეს შევის ეძახდნენ. ამ მეტსახელთან დაკავშირებით ასეთი ამბავიც გამიგია. მოსკოვის საგარეო საქმეთა სამინისტროს ახალგაზრდა თანამშრომელი, მგონი თარჯიმანი, საზღვარგარეთ ვიზიტისას ეძებდა შევარდნაძეს სასტუმროსთან. ხან ძღოლებს, ხან დაცვის ოფიცრებს ეკითხებოდა. Послушай, ты Шеви не видел? Где Шеви? Да, со чем-то. Уцпат игзно, რომ უკანიდან ვიღაცამ ბეჭზე ხელი დაადო და ყურში ჩაზაღა. Шевис дед. Утқуარი ქართული აქცენტით. 1992 წლის ივლისში ჩვენ ფინეთში ჰელსინკის ეუთოს სამიძზე მიგზავრებოდით. იმ დროისათვის ეს იყო ყველაზე წარმომადგენლობითი ფორუმი, რომელსაც დამოუკიდებელი საქართველოს ხელმძღვანელობა ოდესმე დასწრები. ხრომათა დარბაში და გარე დერეფენში სადაც არ გაიხედავდი ყველგან ვანკუვერიდან ვლადივასტოკამდე მდებარე ქვეყნების პირველი პირების ნაცნობ სახეებს წააწყდებოდი. საზოგადოებრივ საპირფარეშოშიც კი ჯორჯ ბუში დამხვდა. საქმე მოეთავებინა და შარვალს იკრავდა. გამიღიმა. სანამ შევიდოდი უკვე ვიცოდი ტუალეტში სახელმწიფოს მეთაური იქნებოდა შესული. კარებთან ორი აშკარად დაცვის თანამშრომელი იდგა. თვალი ისე მაქვს შეჩვეული, რომ დაცვის ოფიცერს ასკატში გამოვარჩა. ისიც გამეკვიდა ტუალეტში, რომ შემიშვეს. ამერიკის საიდუმლო სამსახურის თანამშრომლების ნაცვლად, რომელიმე ავტოკრატიული რეჟიმის მუტრუკები რო ყოფილიყვნენ, შეიძლება შევეჩერებინა და ხელებიც გადაეგრეხათ. ეხლა ორიოდ სიტყვას თუმცა აქედა მეგონი ცხადია. სახელმწიფო საბჭომ 4 აგვისტოს მანიფესტი გამოაქვეყნა, არ ვიცი ვის გახსოვთ ეს. 4 აგვისტოს, ჯერ ომი არაა დაწყებული მისი აფხაზეთის ესე. რომელშიც ნათქვამი იყო, რომ საქართველო ვერ დაიკავებდა შესაფერის ადგილს მსოფლიო თანამეგობრობაში, თუ ერი არ გაერთიანდებოდა. შიდა გათიშულობა უნდა დაძლეულიყო უმსხვერპლოდ, ცეცხლისა და მახვილის გარეშე. 4 აგვისტო ცხადდებოდა ეროვნული თანხმობის და შერიგების დღე. Ну, гахсоут, რომ ამიდან არაფერი არ გამოვიდა, ბუნებრივია. Манифестის მომდევნო დღეებში სულ უფრო აშკარა ხდებოდა, რომ კიდევ ერთი შიდა კონფლიქტის ძალება ამჯერად აფხაზეთში გარდუვალია. სამწუხაროდ, აფხაზეთის ომმა, რომელიც აგვისტოს შუა რიცხვებში დაიწყო და 30000-მდე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, არათუ გააერთიანა ერი საერთო მტრის წინააღმდეგ, არამედ ადამიანური ლოგიკის საპირისპიროდ მტრის საკუთარი ინტერესების სასარგებლოდ გამოყენების იმედის გამო კიდევ უფრო გათიშე იგი. როგორც კონფლიქტის წარმოშობის, ისე მისი საბალალო შედეგის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ქართველების შიდა დაპირისპირება გახდა. უკვე 20 აგვისტოს არმავირში შეიკრიბნენ როსტოველი და კრასნოდარელი კაზაკები. მათ მიუერთნენ ჩრდილოკავკასიის ხალხების წარმომადგენლები. რუსეთისაგან დროული რეაგირების მოთხოვნით 21 აგვისტოს კი მთიელი ხალხების კონფედერაციამ საქართველოს ომი გამოუცხადა. ყოველი ახალი დღე გვარწმუნებდა, რომ თუ არ იქნება მიღებული სასტრაფო ზომები, საქართველო დიდი ხნით ჩაეფლობა სისხლიან ჭაობში. 2 სექტემბერს შევარდნაძე მოსკოვში გაემგზავრა, სადაც ბორის იელცინთან და ვლადისლავ არძინბასთან ერთად მოაწერა ხელი შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. გაგრის დაცემა და შამილ ბასაევის ბატალიონის მიერ იქ ასობით ქართველის ჩახოცვა, მაშინ როცა რუსეთის შუამავლობით ხელმოწერილი სამშვიდობო ხელშეკრულებიდან ერთი თვეც არ იყო გასული, იმაზე მეანიშნებდა, რომ რუსეთის ინტერესებში სულაც არ შედიოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნება და რომ სეპარატისტებს ქართველები თავიანთი ძალებით უნდა შებრძოლებოდნენ. მეტიც, ამ დროისათვის უკვე ცხადი გახდა, რომ აფხაზებმა შეიარაღების დიდი ნაწილი გუდაუთის რუსული ბაზიდან მიიღეს, რაც უთუოდ იმას მოწმობდა, რომ იმის და მიუხედავად თუ ვინ გამოჩნდებოდა აწი ბრძოლის ველზე, აფხაზი, ჩეჩენი თუ ყაზაკი, მათი წარმატების საბოლოო გარანტი დიდი ალბათობით რუსეთის გენშტაბის, რომელიმე კომფორტულ ხის პანელებით გამართულ კაბინეტში იქნებოდა მოკალათებული. ეხლა შემოჭრა ბავშვებიდან, რომელიც უკვე, როგორც გითხარით,
იქნება. Ну ეს საერთოდ ეს წიგნი იქნება დაახლოებით 455 გვერდიანი, საკმაოდ დიდი წიგნი და ისე რომ შემოჭრებით რაოდენობას ალბათ აი მიდგანით საზღვრება. კანდი ჩარკვიანი მხოლოდ 31 წელს იყო. Როცა საქართველოს ცეკას პირველი მდივნის თანამდებობაზე ლავრენტი ბერია შეცვალა 1938 წლის შემოდგომას. სტალინმა ბერია მოსკოვში გადაიყვანა. მას 30-იანი წლების რეპრესიებისათვის ბოლო შრეხები უნდა დაესვა. მემომდევნო წლის 1 მარტს დავიბადე. მაშინ როცა მამა უკვე საბჭოთა საქართველოს პირველი პირი იყო. დღეს ხშირად გაიგონებ თუ როგორი თავდაბალი და უბრალო იყო რესპუბლიკის მაშინდელი ხელმძღვანელობა. სინამდვილეში, როგორც ყველა დროში და ყველა ქვეყანაში, ძალაუფლების წვერვალზე და იქვე ახლომახლო მყოფი ადამიანები, განსაკუთრებული ასკეტიზმით არც საქართველოში გამოირჩეოდა. მათი მდგომარეობა იერარქიულ კიბეზე განსაზღვრავდა მათი ცხოვრების ხარისხს და რა დასამალია, ეს უკანასკნელი დიდად განსხვავდებოდა მაშინდელი საშუალო ოჯახის არსებობის სტანდარტებისგან. მე მინდა ვიყო გულწრფელი ასეთ საკითხებში და ალბათ ესე ჯობია. სახლისა და აგარაკების ზომასა და კომფორტულობაზე რომ არაფერი თქვათ, ყოველ მათგანს ჰქონდა საბილიარდო და მასში დამონტაჟებული კინოსაპროექციო აპარატურა. საავტომობილო პარკი, რომელიც ჩვენს ოჯახს ემსახურებოდა, 10 მანქანას მოითვლინ. მათ შორის იყო საბჭოთა სამთავრობო ლიმუზინი ზის A10, საშუალო ზომის შევროლე სედანი, ახალი BMW, ამერიკული ყველგან მავალი დოჯი, სპორტული მერსედესი, ბრიტანული ჰილმანი, პობედა ზიმი, ბერიას ნაქონი 12-ცილინდრიანი კადილაკი და ყოვლად უვარგისი ომამდელი საბჭოთა ავტომობილი ზის A1. მასში არაზროჯდა როარ. რომ არა დედაჩემი, თამარ ჯავოშვილი, სხვებთან შედარებით ამგვარი მატერიალური უპირატესობით შეგულიანებულს შეიძლება მეტი მედიდურობა დამჩემებოდა. იქნებ კიდევაც მეამაყა ჩემი განსაკუთრებული მდგომარეობით. მაგრამ დედა გამუდმებით ერთსა და იმავეს გვიჩი ჩინებდა. იცოდეთ, ყველაფერი რაც გაქვთ დროებითია. სხვებს არაფრით ჯობი ხართ, თქვენი მდგომარეობა შემთხვევითობის შედეგია. მისმა ჩაგონების შეანსებმა ჩემში რაღაც დანაშაულის მაგვარი გრძნობა გააჩინა. რამდენი ოთახი გაქვთ, მეკითხებოდნენ თანაკლასელები. 3 ვპასუხობდი. რამდენი მანქანა? 2. და საუბრის თემა სასწრაფოდ შევცვლი, რადგან ტყუილის თქმას არ ვსიამოვნებდი. დედაჩემი და მისი ძმა, ვახტანგი, ადრეულ ბავშვობაში დაობლდნენ. მათი ისტორია საინტერესოა. ალბათ ყველაზე უფრო ტრაგიკულ მელოდრამატულ ლათინურ ამერიკულ სერიალში ვერ წააწყდებით ბედისწერი ისეთ საზარელ ზიგზაგებს, რომლებმაც თამარის და ვახტანგის მშობლების, ესე იგი ბაბუებს და ბებიებს ჩემი, შალბას და ოლღას რეალური ცხოვრება ნამდვილ ჯოჯოხეთად აქციეს. არაერთი უაზრო თარჯის გადალახვის შემდეგ ჯვარდაწერილებს საკუთარმა დეიდამ ეკლესიაში შავი მანდილი გადააფარა და წყევლით დალოცა. იმის გამო, რომ პატარძალი ოლღა ქართველი კათოლიკე იყო, სოფელი უდედან, და არა შალვასავით მართლმადიდებელი. არ მინდა დავიჯერო, რომ ამ წყევლამ გააუბედურა უდიდესი სიყვარული შექმნილი ოჯახი, მაგრამ ფაქტია, რომ მაშინ, როცა ქალვაჟი შეეძინათ და თითქოს მათ ოჯახურ ბედნიერებას აღარაფერი ემუქრებოდა, ორივენი გარდაიცვალა. ბებია კიბოთი, ბაბუა კი ტიფით. წარმოვიდგენ ხოლმე, როგორ იტანჯებოდნენ, როცა უკვე გააზრებული ჰქონდათ, რომ კვდებოდნენ და ორ ლამას პატარა ბავშვს მათი სიყვარულის ნაყოფს აშრილ, ამღრეულ ქვეყანაში ბედისანაბარასტოებდნენ. განა შეიძლებოდა მომაკვდავ შალვას ან ოლღას საუკეთესო აგონიურ ზმანებაშიც კი წარმოედგინათ, რომ თამარი ჯერ კიდევ სულ ახალგაზრდა, მართლაც 26-27 წლის, მისი ქვეყნის მართველი პირამიდის წვერვალზე აღმოჩნდებოდა. დედაჩემს მუდმივად აწუხებდა მისი წარმოუდგენლად მაღალი მდგომარეობა. ეს გასაგებია ობლობიდან მოსული ადამიანისთვის. ის რომ მის კონკიას ნებასურულს წინ ვერაფერი აღუდგებოდა. კანდიდი მართლა მეფეა, უკითხავს მისთვის ერთ ღრმად მოხუცებულ ნათესავ ქალს. რაღაცას მეფეებია, უპასუხე დედაჩემს და გაუფრთხილებია მოხუცი, ეგ ახლაც წამოგცესო.
იქნებ თვითონაც ასე ეგონა მეფეაო, მაგრამ ისიც კარგად ესმოდა, რომ ამგვარი მეფობიდან ეშაფოტამდე მხოლოდ ერთი ნაბიჯი იყო იმ დროში განსაკუთრებით. ბერიას გარდა, როგორც საქართველოში, ისე მის გარეთ მოღვაწე მაღალი თანამდებობის ქართველი ბოლშევიკი ამ ქვეყნად აღარ ირიცხებოდა. უმეტესობა დახვრიტეს, ზოგმა თავი მოიკლა, ზოგმაც თავისით მოასწრო სიკვდილი. დედა გჯიდა, ზოგჯერ სასტიკათაც. პირველი ღირსსახსოვარი გალახვის გახსენება ჩემში დღემდე რატომღაც გულის რევის მაგვარ გრძნობას და თავის ტკივილს იწვევს. თუმცა ვაღიარებ დასჯას ვიმსახურებდი. როგორც უკვე ვთქვი, ჩვენი კვების, ეს არ მითქვამს, მაგრამ ჩვენი კვების ხარისხზე შეფზარეული ლევან ხომასურიძე იყო პასუხისმგებელი. მე ინჟინერი მზარეული ვარ, იმეორებდა ხოლმე ლევან. აქამდე ვერ ხვდები, რას ნიშნავდა ეს. ალბათ იმის თქმა უნდოდა, რომ პროფესიონალი იყო და არა მოყვარული მზარეულებისა, და არა მოყვარული, ხო, მზარეულებისა და კულინარულ ხელოვნებას თავისი დაუფლებულ დიასახლისებისაგან განსხვავებით. ხო, იმიტომ ახლა დიასახლისი კი არ იყო, ეს იყო ნამდვილი ნასწავლი მზარეული. შესაბამისი განათლებაც ჰქონდა მიღებული. საუკეთესო კერძებს ამზადებდა, ზომიერად შენელებულს და ძალიან ლამაზად გაფორმებულს. ჩვენ საკუჭნაოში ამ დროისათვის დეფიციტურ კარაქთან ერთად უხვად იყო ყოველგვარი დელიკატესები, შავი ხიზილალა და შებოლილი თევზები. სიღარიბეში გაძილ დედაჩემს მუდამ ჰქონდა ეჭვი. ვერ ვიტყვი რამდენად საფუძვლიანი, რომ ლევანს ზოგჯერ სული წაძლებდა და რაღაცას ჩვენი საკუჭნაოდან შინ წაიღებდა. ძნელი დრო იყო, მას კი ოჯახი ჰყავდა სარჩენი. კანდიდი კატეგორიულად გამორიცხავდა ასეთ შესაძლებლობას, გეჩვენება ეუბნებოდა, მაგრამ დედა თავისას არ იშლიდა. ჩემი თვალი დავინახე ჯიბეში, რომ რაღაცა ჩაიდო, ამბობდა. თან დაზენდა კვირაში ერთხელ, ხო ვაძლევ ერთ სავსე კალათას, იმყოფინოს რა ემართებ. ამგვარი დიალოგი ხშირად მეორდებოდა. თუმცა თამარი ბუნებრივი არასდროს იკადრებდა, რამენაერად ეგრძნობინებინა ამ სოლიდური რაჭველი შეფისათვის, თუ რას ფიქრობდა მასზე სინამდვილეში. მაშინ 6-7 წლის ვიქნებოდი. კარგად მახსოვს, ზიანი თბილისური დილა იყო. დაველოდე, სანამ დედაჩემი სამზარეულოდან გამოვიდოდა და ქსენია ტკაჩენკოს, უკრაინელ მოსამსახურე ქალს, დაუწყებდა იმ დღეს შესასრულებელ საქმეებზე ლაპარაკს. მერე სამზარეულოს კარი გავაღე, შიგ შევაბიჯე და პირდაპირ ვახალე. ლევან, რატომ ქურდობ? რატომ მიგაქვს რაღაცეები საკუჭნაოდან? ლევანმა თითქოს ვერ გაიგონა, რა ვთქვი. ნუ ქურდობ, გესმის? დავიყვირე. მთელს ხმას მერე ყველაფერი წამებში მოხდა. გააფთრებულმა დედაჩემმა გამომართრია სამზარეულოდან სახეში ისეთი ძალით გამაწრა სილა, რომ ცხვირიდან სისხლი წამსხდა. ამას მოყვა ჩემი ისტერიული ტირილი, გადაფიჩინება და დედაჩემის ამაუმცნობლობა დავეწყნარებინა. ამ შემთხვევამ ცხოვრებაში მიმანიშნა დიპლომატიის აუცილებლობას. უშნო სიმართლეს უნდა ერიდო. არავისთვის მითქვამს, ვაიმე როგორ გასიებულ ხარ, გამხდარ ხარ, შეცვლილ ხარ, დაბერებულ ხარ. თუმცა არც გადამეტებული კათინაურების თქმა მეხერხებ. და კიდევ, პატარა ბავშვებისთან დასწრებით, სხვა ადამიანების უარყოფით თვისებებზე ლაპარაკი ჩემ საკუთარ ოჯახში კატეგორიულად აკრძალული იყო და დღესაც არის. ეხლა ერთი სხვა დეტალი, ესე იგი, ნუ ეს შემოჭრა იყო და ხა ჩვენ ისევ ვაგრძელებთ. Ну ჩვენ ვიყავით გერმანიაში, ქონდა ძალიან კარგი ტურნე გერმანიისა, მაგასთანაც შევარდნაძე გერმანიაში საოცრად პოპულარული ადამიანი იყო. ეს სულ 2 წლით ადრე გაერთიანდა გერმანია. და ხა წარმოიდგინეთ თქვენ რა არის. Ну ეს წიგში უხვად არის მოყვანილი ციტატები, რას ეუბნევიან, მუდმივად ის რა, აქ არის ძალიან ბევრი დოკუმენტური მასალა. ესე იგი პირდაპირ გამონათქვამები, ვინ რას ამბობს და ასე შემდეგ. და გერმანიიდან ჩამოვდივარ თბილისში. ამასაც მინდა მაინც ყურადღება ამაზე მივაქციოს თქვენი. გაკაშკაშებული, გაკრიალებული, დავარცხნილი გერმანიის შემდეგ ჩამონგრეული, ჩაბნელებული და მოულელი თბილისი გულსაკლავსთან ახაობას წარმოადგენს. სიდუხჭირემ, სიბნელემ და კიდევ რაიმე შესაძლებელი ახალი უბედურების განუწყვეტელმა მოლოდინმა მკვეთრად შეცვალა ადამიანების პრიორიტეტები. საკუთარი გარეგნობისათვის აღარავის ეცალა. და ეს ოდესღაც მოდა საყოლილი მაკაბაკაცები ცნობილი ქალაქი
და ასე იყო მართლა თბილისში. შავ ქურთუკებსა და რუხ ნაქსოვ ქუდებში გამოწყობილმა მომაბეზრებლად უფერულმა ბრბომწალეკა. აქ მომყავს მაიაკოვსკის ლექსი. Тбилис узнаешь метров за 100, гуляют днями жаркими, в моднейших шляпах, в ботинках насастых, эдакими парижаками. Ეს არის დაწერილი დაახლოებით 20-იან წლებში. Адреული 1990-იანების თბილისში მაიაკოვსკის ძალიან განსხვავებული რეალობა დახვდებოდა. Თუ ასაკვირველი 1993 წლის 30 აპრილს არ დაესწრებოდა მხატვარ გოგი მესხიშვილის გამოფენის გახსნას. Садац ламазат чацмули каргат михедули гарегнобис калеби шампанури шикебит хелши ძველებურად ეკეკლუცებოდნენ მოხტერილ ბიჭებს და დამაინტერესებელი ღიმილით ესალმებოდნენ ზანტად მოსიარულე ყოვლის მსოდნე შუახნის მამაკაცებს სერბ დიპლომატთან ფიოდორ სტარჩევიჩთან ერთად ვიდექი ის ბუტროს გალიმ გამოაგზავნა როგორც გაეროს გენერალური მდივნის პირადი წარმომადგენელი და აფხაზეთის კონფლიქტის მოწესრიგების საკითხებზე მუშაობდა უკვე 6 ქვე იყო რაც თბილისში იმყოფებოდა და ხშირად ხდებოდა შევის. კოტე გაბაშვილი თბილისის მაშინდელი მერი შემოგვიერთდა და ფიოდორ სახარა გაეროსათვის ვაკეში გამოყოფილი შენობა მთლიანად დავცალეთ. თქვენი ციტი კარი ახლაც გაერო, რგვალი ბაღი. სტარჩევიჩმა მადლობა გადაუხადა და მერე ორივეს მოგვარდა. არ შეიძლება უფრო ხშირად მოაწყოთ აი ესეთი თავყრილობები? დღეს მე პირველად ვნახე აქ ქალაქური გარეგნობის ნორმალურად ჩაცმული ხალხი. გამოგიტყდებით. ქვეყანაზე შტაბეჭდილებას შემეცვალ. და მეთანხმებით, მნიშვნელოვანია, რას ფიქრობენ აქ მომუშავე დიპლომატები საქართველოს. როგორია ის მათ წარმოსახვაში, როცა მის ფარგლებს გარეთ იმყოფები? რა არის საქართველო? იმიჯი, რეპუტაცია რა მის. მძიმე იყო ჩემთვის ამის მოსმენა. ისე როგორც ერთი წლის შემდეგ, 1994 წლის თებერვალში, როცა მანქანაში ჩემს გვერდში მჯდომმა ანატოლი საბჩაკმა ბოდიშის მოხდით მითხრა. ღმერთო, ნუ თუ ეს თბილისია? როგორ საშინლად აცვია ხალხს. გული მეტკინა, ვიცოდი რომ ცვლილებას წლები დასჭირდებოდა. თუმცა მჯეროდა რომ თბილისი კვლავ დაიბრუნებდა კარგად ჩაცმული ხალხის ქალაქის რეპუტაციას. ეხლა ეს შეიძლება არ იყოს ძალიან დიდი მნიშვნელობის საკითხი, მაგრამ არის. რა ეკრა იმ ხალხს? პრიორიტეტები შეიცვალა მთლიანად. იმ ადამიანები უკვე გადარჩენაზე ფიქრობდა. და ეს ქნა დრომ მოიტანა. ეხლა ეს შემოჭრა არ ვიცი, მე მგონი მოგაბეზრეთ უკვე თავი და თუ არ მოგაბეზრეთ, მაშინ ამ შემოჭრასაც წაგიკითხავთ. ეს ცოტა თავისებურია. მრავალი წლით ადრე, სანამ გავეცნობოდით კაცობრიობის იუნგისეულ დიქოტომიას ექსტროვერტებად ინტროვერტებად, უშიშროების კაპიტანმა კოსტა ლონდარიძემ მე და ჩემს ძმებს თავისი ხედვა შემოგვთავაზა. რომლის მიხედვით არსებობენ ორი ტიპის მამაკაცები: ყარაჩოღლები და სირისტიანები. ყარაჩოღლები სვამენ ღვინოს, დაძდებენ ქალებს და ჩხუბობენ. სირისტიანები კი მათ ხშირად სათვალე უკეთიათ, წიგნებს კითხულობენ და ოპერაში დადიან. ეს მართლაც გვეუბნებიათ სულ ყველაფერს, კოსტა ამას გვეუბნებოდა სულ. კოსტა რეალური პერსონაჟი არ გეგონოს ბოგონილია. Приятно. ძალიან საინტერესო პერსონაჟია თოთაშვილის. ის გაყვება ცოტათი წინს. ქალების კატეგორიზაციას კოცა საჭიროდ არ მიიჩნევდა. მისი აზრით ისინი ამას არ იმსახურებდნენ. თვითონ კოსტა რასაკვირველია ყარაჩოღელი იყო. და ამის დასტურად არაერთ ისტორიას გვიყვებოდა. სად, როგორ და რამდენი დალია, სად იჩხუბა მეგობრებთან ერთად და კიდევ ხშირად იმეორებდა იმ ისტორიას მაპატიეთ. შემოვლა სულა წარმოებდა გაგრის პლაჟზე. გამე და მოულოდნელად კენჭებზე წამოწოლილი შიშველი რუსი ქალი დაინახა. როგორ დააცხრა ზემოდან და როცა საქმე მომთავა, როგორი ქათინაურები მიიღო. ვოთ პანიმაიო გრუზინიო უთქვამს ქალს. სირისტიანობის დაგმოგვაში კოსტა მარტო არ იყო. ჩვენს ერთ-ერთ ძღოლს გოგი ტატანაშვილს სიტყვა ოპერის ხსენებაზე სახე ემანჭებოდა. ბრაზიანად გაიღიმა და წაიმღერებდა: კიდე მოპასან არა? მე ეგეთი რამეები არ მიყვარს. კაი გუდის ყველი, კახური ღვინო, მწვადი და დუდუკები. ეგა საჩემო დროსტარება. საკუთალე ეკეთა მამაჩემსაც. ის ოპერაშიც დადიოდა. და კიდევ აუარებელს კითხულობდა. მუდამ წიგნი ეჭირა ხელში. როდესაც წყნეთში, იღლიაში გამოდებული მორიგი ფოლიანტით კიბით ეზოში ჩამოდიოდა,
მე მუდამ მის წინ ფეხაკრებით მოსიარული ან შოლტივით გაჭიმულ კოსტას შევხედავდი. ნეტა რას ფიქრობდა კოსტა მამაჩემზე? კადი ჩარკვიანი ყარაჩოღელი რომ არ იყო ეს შეუერაღებელი თვალითაც კარგად ჩანდა. პრაქტიკულად არ სვამდა, ქალებს არ დაზდევდა და არ ჩხუბობდა. მაგრამ ნუ თუ კოსტა გაბედავდა, თავში გაევლო ეს შეურაცხყოფილი სიტყვა მამაჩემთან მიმართები. მამა ხომ მთელ საქართველოს ხელმძღვანელობდა. მისი სიტყვა ხომ კანონი იყო. ეს საკითხი იქამდე მაწუხებდა, სანამ კოსტა უშიშროების სხვა ოფიცერებმა შეცვალა. კოსტას წასვლა ძმებმა განვიცადეთ. შინსახკომის მოსაწყენ ერთფეროვან თანამშრომელთა შორის, ვისაც ჩვენი ოჯახის დაცვა ევალებოდა, კოსტა აშკარად ვარსკვლავი შოუმენი იყო. არაერთ იშვიათი ნიჭით, მათ შორის ელვარე ქუთაისური იუმორით დაჯილდოებული. თუმცა ჩვენთვის ბავშვებისთვის კოსტას ყველაზე დასაფასებელი თვისება მაინც ის იყო, რომ სხვა უფროსებისგან განსხვავებით იგი მზად იყო ეპასუხა ჩვენს მიერ დასმულ ყველა შეკითხვას. ამ ინტერვიუების შედეგად ჩვენ ფაქტობრივად გავიარეთ სექსოლოგიის სრული კურსი, მაშინ, როცა ამ საგნის სწავლებაზე სკოლის ასაკის ბავშვებისთვის დასავლეთში ლაპარაკიც კი არის. მართალია, კოსტას მიერ მოწოდებული სექსოლოგია სპეციფიკური იყო. მას უხვად მოყვებოდა ხალხში იმ დროს გავრცელებული მითები და სტერეოტიპები. და კიდევ აღნიშნის ღირსია ენა, რომელსაც კოსტა იყენებდა სექსუალური პრაქტიკის აღწერისას. არავითარი ლათინიზმები, არავითარი ევფემიზმები. ყველაფერს კარგი ჩვენებური სახელი ერქვა. ესაა კოსტას, ნუ კოსტას ისტორია კიდე გრძელდება, მაგრამ მე აღარ შეგაცხენთ თავს. ნუ აი ახლა უკვე ბოლოსკენ მივდივართ, ამ თავის ბოლოსკენ ფაში. გარე სამყარო აფხაზეთის კონფლიქტის შესახებ ცოტა რამ იცოდა გარე სამყარო. მსოფლიო მედიაში თითქმის არაფერი იწერებოდა. აუცილებელი იყო გამოგვეყენებინა ის მცირედი საშუალებები, რომლებიც გაგვაჩნდა. თედო ჯაფარიძეზე ელაპარაკი, თედო შეუთანხმდა შევარდაძე და გადაწყდა, რომ 1993 წლის 8 ივლისს ომია გამწარებული, გაცხარებული უკვე. თბილისში აკრედიტებულ უცხოელ დიპლომატებს სოხუმში ჩავიყვანდით. მათ იცოდნენ, რომ ქალაქი იბომბებოდა და ყოველ მათგანთან დარეკვისას უხერხულობას გრძნობდი. რომ არის როგორი საქმე ახლა, უნდა უთხრა, რომ ჩაგიყვან სოხუმში, რომელიც იბომბება. თანაც დიპლომატს, რომელიც სულ არაპირებს სიკვდილს. რვა რიცხვში დილით, ახლა მე აქ არ გეუბნები თქვა, ერთისაგან მაშინ გეტვით, უარი მხოლოდ ერთისაგან მივიღე. იმ დღისთვის დანიშნული შეხვედრა მოიმიზეზა. მაგრამ მოგვიანებით, როგორც ჩანს, გადაიფიქრა და 8 ივლისს აეროპორტში დანიშნულ დროს გამოცხადა. ჩინელმა და თურქმა მერეგი პასუხებთო. რუსმა პასუხობისგან აიღონება რთვა. სომეხი გამორჩა და მან თვითონ დამირეკა. მე რატომ არ მიყავართო? 8 რიცხვში დილით იმ დროს თბილისში მოქმედი ყველა დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი აეროპორტის ეგრეთ წოდებულ დეპუტატების ოთახში შეიკრიბა. სადღაც ანაკლიასთან თვითმფრინავი ღრმად შევიდა ზღვაში. ოჩამჩირეში განლაგებული რუსული რაკეტით რომ არ ჩამოეგდოთ. და ზღვიდან დაჯდა სოხუმის აეროპორტში. აქ თამაზ ნადარეიშვილი დაგხვდა და ქალაქს ბომბავენო შეგვატყობინა. რა გზა იყო? მაინც წავედით. მე კენტ ბრაუნთან და გიუნტერ დალჰოფთან, ეს გერმანიის ელჩი იყო, ვიჯექი მანქანაში. მძღოლმა მითხრა ყველაზე საშიში სწორედ აეროპორტიდან ქალაქში მისვლაო და თითი იქეთ გაიშვირა, სადაც აფეთქებული ჭურვების ნამსხვრევები შუადღის ბზეში ვერცხლისფრად ლივლივებდნენ. დამაიმედებელი გარემოება მხოლოდ ის იყო, რომ თან გვახვდა რუსეთის ელჩი და აფხაზები მოერიდებოდნენ გართულებას. მართლაც ქალაქში წყნარად ჩავედით. დიპლომატები შევარდნაძე შეხვდნენ და მერე გაიმართა ლანჩი, რომელიც მხოლოდ იმით დამამახსოვრდა, რომ საკმაოდ ღარიბ სუფრაზე იდგა უამრავი იაფფასიანი არყის ბოთლი. აეროპორტში ჯუმბერ ბეთაშვილი, აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს საქმეთა მმართველი გვაცილებდა. პირველ ვაჟთაში ჩვენ ერთ კლასში ვსწავლობდით. ის პუნჩულა ყოველთვის კეთილად მომღიმარი ბიჭი იყო და კლასში სქელი ბეთას სახელით ვიცნობდით. მან მალე დატოვა პირველი ვაჟთან საცხოვრებლად სოხუმში გადავიდა. აქ დაკაცდა და პოპულარობას მოიხვეჭა. ჯერ როგორც კონტრაბასის მომთვინიერებელმა ნიჭიერმა ჯაზმენმა და მერე კი როგორც არაორდინარულმა, კარგი გარეგნობისა და პოეტური ბუნების სახელმწიფო მოხელემ. თვითმფრინავის აფრენა რატომღაც ყონდებოდა. ჰერმეტულად ჩარაზული კარი კვლავ გახსნეს და ჩამავალი მზის ფონზე სულ ორიოდ მეტში მე დავინახე ასაფრენ ბილიგზე მდგარი ჯუმბერი ბეთაშვილი. გამიხარდა, გავაგზელეთ ადრე შეწყვეტილი საუბარი. მე თვითმფრინავიდან ველაპარაკები ესე იგი. მაგრამ მალე სათქმელი გამოგველი და ორივენი გავჩუბდით. ზოგჯერ მალულად თუ შევავლებდით ერთმანეთს თვალს. თვითმფრინავი კი არ იძროდა.
არც არავინ არაფერს გვეუბნებოდა. ალბათ რუსი ელჩი მოსკოვს ელაპარაკებოდა, ყოველგვარი შემთხვევითობა რო გამოერიცხა. მზე უკვე ჩავიდა და ნარინჯისფერ სამხრეთულ ცაზე გამოიკვეთა ჯუმბერ ბეთაშვილის შტამბეჭდავი პროფილი. არ ვიცი ის რაზე ფიქრობდა. მე კი იმაზე, რომ ადამიანის ფანტაზია უსასრულოდ შეზღუდულია იმასთან შედარებით, რაც შეიძლება შემოგთავაზოს სინამდვილემ. იმ ოთხი ბიჭიდან, რომელიც დედიკოვე 1946 წელს ერთსა და იმავე კლასში მიგვიყვანეს, ერთი უკვე მიბარებულია მთაწმინდის მიწას, მერაბ კოსტავა, ხეენა. მეტსახელებსაც ვამბობ. საქართველოს გმირია. მეორე ზვიად გამსახურდია აკულა. უკვე იყო საქართველოს პრეზიდენტი. და ახლა ჩეჩნეთში დუდაევთან აფხაზეთის ომის დამთავრებას ელოდება და რევანშის დეტალებს ასუსტებს. მე აკულას მთავარი მოწინააღმდეგის შევიც მშეველი ვარ. სქელი ბეთაკი ბინდი ჩამოწოლილიყო და ჯუმბერი თანდათან თავისივე ქანდაკებას ემსგავსებოდა. რაღაც ძალა მიმანიშნებდა, რომ ცოცხალ ჯუმბერს ვეღარ ვნახავდ და რომ სულ მალე ის შეაბიჯებდა საქართველოს მატიანეში. სოხუმის დაცემისთანავე ჯუმბერ ბეთაშვილი სხვა ქართველ გმირებთან, შარტავასთან, მამიალასანიასთან და მათთან ერთად დახვრიტეს. აფხაზეთის ომი ფინალს უახლოვდებოდა. ამაზე თბილისში უცხოელი ჟურნალისტების რიცხვის საგრძნობი მატებაც მეტყველებდა, ხო იცით, სვავებივით, როცა რაღაცა ხდება უკვე ძალიან ცუდი, მაშინ იმატებს ჟურნალისტების რიცხვი. და ისიც, რომ მათ შორის უკვე საქვეყნო ცნობილი სახეებიც გამოჩნდნენ. CBS-ის 60 წუთიდან დამირეკეს და მთხოვეს მათი საერთაშორისო კორესპონდენტი შევარდნაძესთან დამეკავშირებინა. როგორ ხართ ბატონ ედვარდ, შევეკითხე შევის, სანამ ამერიკელის მიერ დასმულ შეკითხვას ვუთარგმნით. ძალიან ცუდად გელა, მიპასუხა მან ისეთი ხმით, რომელშიც იმედის ყველა ნაპერსკალი ჩამქრალიყო. 27 სექტემბერს ჩემი სამუშაო მაგიდის უჯრაში ვიღაცის დატოვებული მალბოროს კოლოფი აღმოვაჩინე. სიგარეტს მოუკიდე და მსუყე მოტკბო კვამლის ბოლქვი ღრმად ჩავისუნთქვი. დიდი ხნის დავიწყებული სასიამოვნო თაბრუსხვევა ვიგრძენი. ვაიმე, თქვენ ეწევით! წამოიყვირა განცვიფრებულმა იგორ კოტომა, ფრანგულის თარჯიმანმა, რომელიც ოთახში შემოსდა ბოლით დამთვალმა ვერ შევნიშნე. ხო, ვეწევი, სოხუმი დაეცა. ესაა დამთავრება თვითონ თავის. კეთილი, დიდი მადლობა ბატონო გელა. შეგვიძლია კითხვებზე გადავიდეთ, თუ არის დარბაზში კითხვები. ძალიან საინტერესო იყო. წასაკითხეთ და მითუმეტეს ავტორი როდესაც გიკითხავს ძალიან დიდი მადლობა. მამაღლა ამას ისედაც უნდა გითხრათ, რომ ეს სულ ახალი დაწერილია. თვითონ ეს ნაწილი. სულ ახალი დაწერილია და მე წაკითხული სულ ერთი ორჯერ მაქვს და ისე რუსები როტყან სროე მასალა, ხო იცით, ჯერ მასეთი მასალა არ არის დამუშავებული მასალა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მოგცემ წარმოდგენას დაახლოებით რა იქნება, როგორი იქნება შემოჭრები, როგორი იქნება, აი ჯერჯერობით ვერ ზუსტად არ ვიცი როგორი იქნება შემოჭრა მომავლიდან. მე მინდა რომ მომავლიდანაც იყოს შემოჭრები. ამ თელ ამ ბიბაში, აი ამ რგვალ მე ესე ვუყურებ, რგვალი რაღაცა არის და შემოჭრები აქედან და იქედანაც უნდა შემოჭრები იყოს. ნახოთ თუ გამოვა ის რაც მინდა, ხო კარგი. თუ არ გამოვა ის რაც მინდა, ყოველ შემთხვევაში ერთი ამას ექნება ნამდვილად დასაფასებელი თვისები. ამაში იქნება ზუსტად მოცემული 11 წელი 1992-დან 2003 წლის 23 ნოემბრამდე, იმიტომ რომ ბოლომდე ვიყავი მუშაობდი შევარდნაძესთან. რაც კი ინსაიდერ შეიძლება დაენახა, აი ყველაფერი იქნება მოცემული და ისტორიკოსებისთვის მაინც საინტერესო იქნება ყოველთვის. ნამდვილად. თუ კი რაიმე გინდა შეგნებავთ რომ შემეკითხოთ, შემოვნებით. კითხვით არის დარბაზში, თქოთ მინიშნოთ და მაგრამ უნდა სანამ კითხვებზე გადავალთ. მაგრამ ჩემი სიყრუვის გამო ბუნებრივია, კარგი. მომეხმარებით და მიკროფონის საშუალებით დასამენ კითხვებს. კი. ერთი კომენტარის გაკეთება უნდა გამოცხადების წარმოადგენას. მადლობას გეხდით მობრძანებისთვის. აი სანამ ეს წიგნი წერის პროცესშია, შეგახსენებთ რომ ბატონ გელა უკვე აქტიურად თანამშრომლობს გამომცემლობა ინტელექტთან და არტანუჩთან. და ჩვენ საერთოდ თანამშრომლობით უკვე დაუბეჭდეთ მისი 4 წიგნი. ეს არის ყველასთვის კარგად ცნობილი ჩანაწერების წიგნი ნაგერალა, რომელიც სულ ახალი გამოცემის პრეზენტაცია დაახლოებით 1 თვის წინ იყო.
ჩვენ გვაქვს ასევე გამოცემული ბატონ გელას წიგნი ინტერვიუ მამასთან, სადაც ეს არის ინტერვიუს წარმოადგენს ბატონ კანდიდთან და საკმაოდ საინტერესო არის იმ ეპოქის გასაცნობად. დავბერწეთ აგრეთვე სულ ახლახანს ეს წიგნი, სტალინთან ურთიერთობის ეპიზოდები. ეს არის ბატონ კანდიდ ჩარკვიანის წიგნი, რომელიც ბატონ გელას რედაქციით გამოიცა. და ნარგიზა, მუსიკალური დრამა ორმოქმედებად. ეს წიგნი, ამ ყველა წიგნის შეძენა შეგიძლიათ შემოსასვლელთან უნივერსიტეტში? ხო, ის პირველ სართულზე. დიახ, და შემდეგ, ანუ როდესაც ეს შეკითხების რეჟიმიც დასრულდება, ბატონ გელა თვითონ ავტოგრაფსაც მოგცემთ, თუ ამის სურვილი გექნებათ. მადლობა. მადლობა. სანამ დარბაზიდან კითხვებზე გადავალთ, მე გამახსენდა ახლა, რომ სანამ დაიწყებოდა ჩვენი საჯარო კითხვა, კამპუსის დათვალიერების დროს თქვენ გაგახსენდათ ბოლო შეხვედრა ბატონ კახასთან. საუბრობდით იმაზე, რომ ეს იყო ბრიტანეთში. და რადგანაც ისეთი არაფერი კახასგან, მე ბატონი კახას მამა მახსოვს ჯერ ავტანდილი, ავტანდილმა ხუთი დამიწერა, გეპეიში როცა ვაბარებდი და მადლობელი ვარ მისი, თუმცა არა, მეკუთვნოდა და ესე დამიწერა, ავტანდილი არ დაწერდა თქვა ნიშანს არაც. რაც შეეხება კახას, კახას ხშირად ხვდებოდი ბუნებრივად სხვადასხვა სიტუაციებში, მაგრამ ბოლო ჯერ მე ვნახე ლონდონში და ეს იყო უკვე ჩემი ელჩობის დროს ლონდონში, როდესაც ის ჩამოვიდა სახელმწიფოს მეთაურთან, პრეზიდენტთან ერთად მაშინ და ჩემთან ერთად ისდა მანქანაში და ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და ძალიან დასანანია ერთი რამ. მას ჰქონდა სულიად ისეთი განსაკუთრებული ხედვა საქართველოს მომავლის და მას არა მარტო ხედვა ჰქონდა, ეს იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო რომ ეკეთებინა, კიდე შეექმნა რა მომავალი. ხო და ძალიან დასანანია რომ და გული გვატკინა რომ დღეს აღარ არის ჩვენთან ერთად, მაგრამ მე ძალიან მომეწონა თქვენი უნივერსიტეტი და აღფრთოვანებული ვარ უბრალოდ თვითონ შენობითაც და აი იმ კოლექციებით, რომელიც ნახე და ატმოსფეროთ, ის მე ვიგრძენი, რომ ეს არის ნამდვილი წინწასული უნივერსიტეტი. აი ესეთი უნივერსიტეტები, რომელიც მე მინახია ახალგაზრდობაში, როცა ვსწავლობდი მიჩიგანში და ახლომახლო იქ დასავლეთში. დიდი მადლობა. თუ არის დარბაზში კითხვები, ხელი საწოვით მანიშნეთ, ან კომენტარი, არ ვიცი. თუ კი გეხნებათ რაიმე ხო შეკითხვა? ა, თეას. გისმენთ? აი მიკროფონში ისაუბრებთ, ეხლა. ბატონო გელა. იცით რა, მე მაინტერესებს, თუ არის ესეთი უცნაური შესაძლებლობები სიკვდილის შემდეგ, თუ შეუძლია სიკვდილის შემდეგ ადამიანმა რამე გააკეთოს. თუ შეუძლია სიკვდილის შემდეგ ადამიანმა რამე გააკეთოს, თუ არის ესეთი შესაძლებლობები. იცით რა არის, ისეთი ადამიანები, როგორც ვთქვათ, ახლა კახა იყო, ყოველ შემთხვევაში მას მე არ ვიცი, მისი ნაწერები არ ვიცი, მაგრამ ახლა ბოლოს და ბოლოს თუ კი შევხედავთ ისტორიას, ძალიან ბევრი რამ, რაც მერე გაკეთდა, სიკვდილის შემდეგ გაკეთდა ხოლმე, ასე იგი ბრძენი ადამიანების, რომლებსაც დაწერეს წიგნები რა. სხვა რო არაფერი ვთქვათ, გავიხსენოთ, მარქსიზმი პოპულარული გახდა მარქსის სიკვდილის შემდეგ და საერთოდ რეალიზაცია მარქსიზმისა მოხდა უკვე მის შემდეგ. კარგია, ცუდია, მაგაზე ნუ ვილაპარაკებთ, მაგრამ მარქსიზმი არ მოსწრებია მარქსიზმის რეალიზაციასა რა. ისე რომ თუ კი არსებობს ისეთი, როგორ გითხრათ, რაღაც შექმნილი ალგორითმი მომავლისათვის, ესე იგი, რომელიც ბატონმა კახამ დატოვა, რატომაც არა, ალბათ შეიძლება რომ განხორციელდეს. მეც ვერაფერს გეტყვი. დიდი მადლობა. კიდევ ბატონ გელა, მაინტერესებს, აი რატო გადაწყვიტეთ, რომ 2003 წელს მოვლენებზე ჩერდება წიგნი და თქვათ ლონდონში თქვენი ელჩობის პერიოდს რატო არ ეხებით? არა, ალბათ მართალი ბრძანდებით, ეს იცით ძალიან ძნელი გადასაწყვეტია. აი ხლა დიაქრონულად რომ დაიწყო დავშობიდან წამოყვე, არ მინდოდა. და რახან ეს არის მაინც ის მომენტი, სადაც მე ვარ ყველაზე ახლო ძალაუფლების ცენტრთან. აი იმ სამწლამდე. ხო, მე ელჩი უკვე ძალაუფლების ცენტრთან აღარ არის, იმდენად ახლო არა. იქედან შემოჭრები მექნება, ბუნებრივი. ეს მომავალი შემოჭრები, მაგრამ ის უკვე აღარ არის იმდენად ღირებული ინფორმაცია, იმიტომ რომ შენ არ ხარ იქ, სადაც თავარი გადაწყვეტილებები ხდება. და ახლა თავარი გადაწყვეტილები სადაც ხდებოდა, ეს იყო ის 11 წელი.
და იქ გასაკვირველი მე ნუ ხელოვნებაში მე საგარეო ურთიერთობებს, იმიტომ რომ გარდა ამისა ახლა მოიხსენებათ რომ ყველა ასეთი სისტემა კიდე სავსეა ინტრიგით და ერთმანეთის რა ვიცი ჩაშვებით და იმით ახლა ამაზე მე არ წერი, იმიტომ რომ მე ამაში არ მონაწილეობდი. მე წერ მაინც ინსაიდერი ვარ, მაგრამ ინსაიდერი უფრო საგარეო ურთიერთობებს. მაგრამ ელჩობაზე ალბათ ამიტომ არ დავწერ ძალკე. იცი რა, ქრონოლოგიურად არ დავწერ. ესე აი ქრონოლოგიას არ მივცემ, რომ აი ამის შემდეგ ეს იყო და ეს, მაგრამ შემოჭრები რა საკვირველი მეკრება, იმიტომ იქ არის ძალიან საინტერესო მომენტი. ერთადერთი მე არ ვიცი ჯერ აი რა უყო ტრაგედიებს, იმიტომ რომ აი ტრაგედიები მე ეს ხო ჩემი წიგნია, ჩემზეა და ის ტრაგედიები ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. კიდე არის ერთი მომენტი, რომელიც არ თქვი, თვითონ კონცეფციაში დევს კიდევ ერთი რამ, რომ იერარქიულობა ხდომილებებს, ივენტებს არ აქვს. ახლა მე სპეციალურად აქ ივენტებს წერ უკვე ამ სიტყვას, იმიტომ რომ შედა შემოდის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი სიტყვაა ქართულში. თან იცე ფონეტიკურად უხდება ქართულ, ძალიან ნორმალური სიტყვაა. ახლა ქართულში აუარებელი უცხო სიტყვაა და რატომ უნდა შეგვეშინდეს სიტყვებს? თუ ჩვენ არ გვაქვს ფაქტობრივად ესეთ ტიპის ზოგადი სიტყვა, არც რუსებს აა ივენტი. Ну, ხდომილება შეიძლება შექმნილი სიტყვა აგრეთვე, ну შეიძლება ხდომილებები. ესე იგი, და მე იერარქიულობას ხდომილებებისაც არ მივცემ. აი ჩემთვის სულ ერთია თქვა, მე კატას ვეფერები თუ ზივარ თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტში. ესე იგი, აი სტილისტურად ამ წელს ეს უნდა კონდეს, რომ ეს ყველა არის ჩვეულებრივად ივენტი. და მეტი არაფერი, ცხოვრება საერთოდ ადამიანის ცხოვრება არის მხოლოდ ივენტების ჯაჭვი და მეტი არაფერი. და რამდენად იერარქიულია ეს ივენტები, ესე იგი, რამდენად ეს უფრო მნიშვნელოვანი და ის ჩემს არა აქ ამას მნიშვნელობა. არც ერთი არ არის უფრო მნიშვნელოვანი. აი თუ ეს შემოახერხე, მაგრამ ეს ძნელია ზა. ეს სტილისტიკაშია. იმ ციტატო, იმიტომ რომ უცბად გამოდის, რომ მაინც შეიძლება რაღაც დრამატიზაციას აკეთებ მომენტებში და ის ხელად მნიშვნელობას აძლევს ივენტს. აი არ ვიცი, ეს თუ გამომივიდა, გამომივიდა, ეს ძალიან ძნელი საკითხია. შეიძლება კრიტიკული შედიშთან. დიახ. შეიძლება თქვენ მოიყვანეთ მხოლოდ ის ეპიზოდები, რომლებიც ნაწილია იმ წიგნისა, მაგრამ ავტორის სიყვარული იგრძნობა თავარი მოქმედი გმირისადმი და ეს კითხველთა გარკვეულ ნაწილს წაგართმევ თქვენ, მე ესე ვფიქრობ, როგორც გამომცემელი. ამიტომ ობიექტურობისათვის ან სხვა კუთხით დანახული მოვლენებიც საინტერესო იქნებოდა ჩემს აზრით. ესე იგი ეს არ იქნება. ესე თქვენ ალბათ ნახეთ, რომ დასაწყისში ესე არ არის. პირიქით მე მაქვს ძალიან მძიმე ურთიერთობები შევარნაძესთან. თანდათანობით მიჩნდება მის მიმართ სიმპათიები, იმიტომ რომ ეს ესე ახლა თქოს ხوار დავწერა რა, მიჩნდება. მაგრამ შემდგომი თვითონ რაც ხდება ქვეყანაში, არა? ის იქნება გაკეთებული ისე როგორც ხდება. ის იქნება გაკეთებული იცით როგორ, უბრალოდ მე კი არ დავწერო, აი ესე მოხდა და ესე მოხდა. ეს ყველაფერი იქნება დაფუძნებული რაღაც შეხვედრების ანალიზზე, ვთქვათ, რასეუბნევიან, ესე იგი და მოიხსენებათ რაც მოხდა, არა? საქართველოს რო აიღო ახლა თქვი, შემიძლია ახლა თქვა უკვე როგორია. ეს პირველი თავი რომელიც არის, ეს არის ნუ რთულესი თავი ომის. შემდეგ იწყება რაღაც აი ესეთი leveling off, რასაც ქვია, ანუ ერთ დონეზე გასვლა და 95 წელს კონსტიტუცია შემოდის. ეს არის მეორე ნაწილი. შემდეგ იწყება ძალიან წინსვლა. 96-97 წელი არის იმდენად წინსვლის წელი, ახლა ჩვენ აღარ გვახსოვს ესა, მაგრამ სოფლიოსათვის საქართველოს ხდება, აი როგორც მე არის, რომ შუქურა დემოკრატიის იგივეა ზუსტად. და მე ეს მომყავს პირდაპირ გამონათქვამებიდან, ესე იგი ხალხის, რომელიც ამ დროს ან ჩამოდის, ან სხვაგან არის. მაგრამ 98 წლის თებერვლიდან დაწყება ყველაფერი იცვლება. და ეს იცვლება მეორე ტერორისტული აქტიდან, ესე იგი თებერვლის ტერორისტული აქტიდან. შემდეგ გალის ამბებით 98 წლის მაისის და რუსეთის ეკონომიკური კრიზისი, ფინანსური კრიზისი, ესეც 98 წლის სექტემბერში. აი აქედან იწყება დაღმასვლა. და დაღმასვლა უკვე ისეთი ტიპისა, რომელსაც თვითონ შევარდნაძე რასაკვირველია უკვე ასაკშია და ვეღარ აკონტროლებს. და ბუნებრივია, მჩნდება მეორეც ახლა. იქ ჩნდება უკვე მისის სურვილიც, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოს ეს ძალაუფლება. და ეს უკვე
ნაღდეგობაში მოდის პრინციპებთან. ისე რომ ნუ იფიქრებთ რომ ესე მე სიმპათიები ხან იქნება, ხან პირიქით იქნება, ხან ყველაფერი მე შევეცდები რომ ვიყო აბსოლუტურად გულწრფელი. მე არ მინდა რომ ვინმე სადღერძელო დავწერო, მაგრამ არც დიატრიბა მინდა დავწერო არავის. ეს უნდა იყოს რაღაცა ყოველ შემთხვევაში ის მართალი, რომელიც ჩემთვის იქნება მართალი და ხო. ხო ის მართალი ისეთი რამე რო იწელება და ყოველს თავის მართალი აქვს ხო მოძდობს. მაგრამ ისე იცოდეთ რომ გამართლებული იქნება რევოლუციაც კი. იმიტომ რომ მართლა საქართველო უკვე იყო მისული იმ მდგომარეობამდე რომ სადაც სხვა გზა გარდა ძალაუფლების ცენტრალიზაციის აღარ იყო. ესე იყო მართლა. ხალხი თანაც ჩვენ ხო ეს ისიც შიგნიდან როცა იცი ეს ძალიან ძიმე. ბენზინს ვეღარ მისხავდნენ მე. ხო მე მქონდა ნუ რანგი ხო თავარი ჩეველი ხო მე ფაქტიურად მინისტრის რანგი გაქვს. ხო ესე ბენზინს ვერ მისხავდნენ მანქანაში. იმიტომ რომ სექტემბერში სეკვესტრი იყო კუების ეს არ სრულდებოდა აბსოლუტურად არავინ არ ეხტი და გადასახდა. ნუ რაც იყო ბიუჯეტი მოიხსენება ესე. ისე რომ სახელმწიფო ვერ შედგა მაშინ მთლიანად. მაგრამ რაღაც რაღაცები ხო გაკეთდა, ბუნებრივია გაკეთდა პარლამენტარიზმის პირველი თქვათ რაღაც მოდელი, თქვათ თავისუფალი მედიის რაღაც საწყისი ყოველ შემთხვევაში იყო არა. ისე რომ არა, აქ არ იქნება რაღაც განსაკუთრებული ან სიმპათია ან ანტიპათია. ყოველ შემთხვევაში მე შევეცდები რომ არ იყოს. საინტერესო იქნებოდა აი მეგობარმა რომ თქვა თქვენი შემდგომი ერჩობის პერიოდი ყოფილიყო ამ წეგში მოცულობა ცხადია გაიზრდებოდა მაგრამ ამოგვეღო ის თქვენი პირადი ჩანართები რომ არის ის ალკე ავტობიოგრაფიული წიგნი გამოვიდოდა გამოვიდოდა აქ ორი წიგნვალე წიგნი სხვადასხვა სხვადასხვა ჟანრისა ო მაგრამ მე ვეღარ მოასწრებ ამ არა სწორედ ყოველთვის გაქვს ერთი შეზღუდვა ეს არის ასაკობარი მე ბაბა მე ვფტები 77 წლის წელს არა ესე იგი ჩემ ასაკში იმის ალბათობა რომ გარდაიცვლები თუ მოკვდები თუ რაღ რახოს არ მიყვარს ეფემიზმები კოსტამ მასწავლა რომ პირდაპირ უნდა ელაპარაკო ესე რომ მოკვდები არის ძალიან მაღალი და თანაც ეს არავითარი გაფრთხილება კი არ არის რომ აი ახლა ეხლა სულად გავხვდები და მე არა შეიძლება გახვიდეთ და დავარდეთ. ხო და ამიტომ ეს ბოლო წიგნი არ უნდაც მე ვწერ და ამიტომ მინდა რომ ისინი შემოვიყვან. მე მგონი ამას მოვასწრებ, მე მგონი, მაგრამ დასკვნებული არა. თუ არა, ხო არის ესეთი ჟანრი დაუმთავრებელი რომანი. ხოს დაუმთავრებელი რომანი. მოგესალმებით. 90-იანმა წლებმა და სამოქალაქო ომმა ცხადია გავლენა მოახდინა ბევრ რაღაცაზე, მათ შორის ლიტერატურაზე. მაინტერესებს თქვენი აზრით, ამ გავლენებს ყველაზე კარგად რომელი ავტორი დაგვანახებს და რომელ ნაწარმოებში თუნდაც ქართველი ან უცხოელი? მათ ინტერესებს ამ გავლენებს თუნდაც ქართველი ან უცხოელი რომელი ავტორი გვანახებს უკეთესად. ოთხმოცდაათიანი წლების გავლენას ლიტერატურაზე. ჯერჯერობით ვერ გეტყვით ვერაფერს, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე მაინც და მაინც არ მივზდებ ახლა ხატო ლიტერატურას 10 მაგამის საშუალება, იმიტომ რომ სულ სხვა საკითხებზე ვმუშაობ და რაღაც კომპეტენტურად რამის თქმა მე არ შემიძლია. მე არ ვიცი, მაგრამ ის რომ 90-იანი წლები აუცილებლად მისცემს მასალას ლიტერატურას და ძალიან ისეთ ტრაგიკული წლებია საქართველოს, ახლა ამაში ეჭვერ მეპარება. მისცემს აუცილებლად მასალას. არ ვიცი, ჯერ არის რაიმე ისეთი გაკეთებული თუ არა, ვერ გეტყვი. მე არ წამიკითხე ყოველ შემთხვევაში. ნუ შემი იქნება მაინც ვიცით რა ჟანრი ახლა ვერ ვიტყვი ფატრული ლიტერატურა თუ რა დავარქვა თუ არ ვიცი რაღაც ფატრულობა ექნება ალბათ არა ნუ აი თქვენ უსმინეთ აქვს ფატრულობა თუ არა აქვს არა ნუ მაშინ ალბათ ხო იქნება ღმერთმა ქნას რომ
ხოსმებში მე ძალიან გამიხარდება სწორედ თუ კი აი მე თავიდან თქვი ხო გახსოვთ მე წავიკითხეთ ხო სპეციალურად ისინი მემუარები და ორი ნამბარ მომეწონა ერთი უპირველეს რომ ადამიანები ცდილობენ სადღეგრძელო თქვა ნუ აი თითქმის ყველაზე და ყველაფერზე რაღაცნაირად კარგი თქვა და არ ნუ გულწრფელობა ბევრ ამას აკლია ხოლმე მაინც ხო და მეორე ის რომ მშრალია. ანუ არა აქვს, არ იყენებენ აბსოლუტურად ის ხატულ რაღაცა ხერხს მეტაფოროს და ასე შემდეგ. Ну, რა ვიცი, ალბათ შევეცდები რომ ეს იყოს ისე რომ მადლობა ამ სიტყვებისათვის და ეს ყოველ შემთხვევაში მიმანიშნებს იმაზე რომ რაღაცა უნდა კიდე უფრო ხატრული გავხატო. კისმეთ მარი და მემგონია მით ჯობია. პირველ რიგში კი ბატონო. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის და მობრძანებისთვის. დიდი მადლობა რომ უახლესი ისტორიის ასე თქვათ მოყოლა გადაწყვიტეთ და მოუნყვებით მე და სხვა ჩემს ხელ ჩემს თანატოლებს. მე ასეთი კითხვა მაქვს, როგორც ვიცი, გარდა იმისა რომ თქვენ გაქვთ ასეთი მახსოვრობა ისტორიული უახლესი ისტორიის, ასევე გაქვთ ძალიან კარგი არქივი, დოკუმენტური მასალა უახლესი დიპლომატიური ისტორიის და თუ აპირებთ რომ აი ამ მემუარებთან ამ წიგნთან ერთად საზოგადოებამ ეს ფოტო არქივი წიხილოს. ფოტო? დიახ. ისე რა წიგნში უნდა იყოს ეს ფოტოგრაფიები წიგნში? რა საკვირველია. ნუ ფოტოგრაფიები ცითა თქვენ ხელმძღვანელობაში გაქვთ ჩემი კედელი მაქვს ერთი ორი კედელი სადაც არის ნუ მართლა უარებელი ფოტოგრაფიები მე-20 საუკუნის ისეთი საქართველოს ისტორიისთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ იწყება მამაჩემიდან და მთელი ეს პერსონაჟები, ნუ როგორ გითხრათ, ბერია, სტალინი, გაგანოვიჩი, ნუ ყველა ამათთან არის ფოტოგრაფია. მე არის უკვე ჩემი ფოტოგრაფიები ერთი ხუთი მარტო ამერიკის პრეზიდენტია თუ არ ვილაპარაკოთ, ყოველნაირი ტიპის ადამიანებს, ზოგი ძალიან ოდიოზურ ფიგურებზეც ერთი როგორც იმელ და მარკოსი და თქვათ ამ ტიპის ხალხის, თქვათ ჯეიმს ბონდის პროტოტიპის, მიცფიცროი მაკლეინის ფოტოგრაფია და ბევრი ძალიან, პიტერ ბრუკის, თქვათ ცნობილი რეჟისორების და ესე. მართლაც საინტერესოა, როცა უყურებ ხოლმე და რა საკვირველია, ამას შევიტან ალბათ იქ და შეიძლება თქვენ მართალი ხართ, შეიძლება გაკეთდეს წიგნი ფოტოგრაფიების. ეხლა გეტყვით როგორ იყო, მე ორჯერ მთხოვეს, ერთხელ ჩინელებმა, ხო ჩინელები როგორი ხალხია. ეთყობა, ну ай, ყველაფერზე ძალიან ის რუდუნებით მუშაობენ ხოლმე და დიდი სიზუსტით და მე ერთხელ პირდაპირ საელჩო მთხოვა რომ ჩვენ ყავს ჟურნალისტი, რომელსაც მთლიანად უნდა რომ გადაიღოს თქვენი კედლები. მე დავთანხმდი რა საკუთარ ჩემს რა მნიშვნელობა და ყველა ფოტოგრაფია გადაიღებული. მე ამერიკელმა გადაიღო ყველა და ესე იგი სადღაც ეს ფოტოგრაფიები არის რა საკუთარ და კარგიც არის, იმიტომ ჯობია სადღაც იყოს, ვიდრე მერე დაიკარგოს და ჩვენმა შვილიშვილებმა ფეხბურთი თამაშონ ამით. Facebook-ზე მგონი ყველა ამიცით ბატონ გელას ოფიციალური გვერდი არის საკმაოდ პოპულარული და აი ამ ფოტოების დიდი მასალა იდება ხოლმე საკმაოდ აქტიურად ბატონ გელას წიგნის ფრაგმენტებთან ერთად. ეს საკმაოდ ცნობილი და აქტიური გვერდია და თუ ჯერ კიდევ არ დაგილაიქებიათ, შეგიძლიათ რომ ნახოთ და საინტერესო ამხრივ ძალიან. და ახლა შემდეგი შეკითხვა. მადლობთ, პირველ რიგში მე ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. თქვენთან მაქვს კითხვა როგორც წერალთან ამ შემთხვევაში. ჩემი აზრით ავტობიოგრაფია არის როგორც კითხათ რაღაც ალბათ ყველაზე სრულყოფილი ჟანრი ლიტერატურის, იმიტომ ხა ყველანაირი წიგნის წერა რაღაცა ბრძოლა არის, იმიტომ რომ რაღაც მომენტში რჩები მარტოც არიელ ფურცელთან და ამაზე დიდი შოკი და როგორ ვიცით ნერვიულობა მე მეტი ვერ წარმოვიდგენია რა შეიძლება იყოს, მაგრამ ორჯერ უფრო მეტი ბრძოლა არის მე მგონი ავტობიოგრაფია, იმიტომ რომ ერთმანეთს ებრძვის მწერალი და ადამიანი, ხო? იმიტომ რომ თქვენ უნდა დაწეროთ ხატრული ლიტერატურა, უნდა ფაქტობრივად რამდენად არ უნდა ვთქვათ, რომ ეს დოკუმენტური პროზა, ეს ხატრული ლიტერატურა, თქვენ წიგს წერთ, ხო? აი აქედან გამომდინარე მაქვს ის და რამდენი აი ჯერეთი ეს ბრძოლა მაინტერესებს თქვენ კონდას თუ არა და როგორ უპირისპირდებოდა ერთმანეთს თუ რა ხდებოდა ერთმანეთში, როცა წერალი და ადამიანი ერთმანეთ ადამიანი რომელიც იხსენებს სინამდვილეს და წერალი რომელსაც უნდა რომ ეს მოუყვეს სხვას ერთმანეთს ებრძოდა, ეს მაინტერესებს ეს პროცესი. არა, ბავშვი აბსოლუტურად მართალი ხართ, ეს ბრძოლა იქ ყოველდღიური ბრძოლა, როცა შეიძლება მარტო ამ ფურცელთან
ისე მართალი თქვათ ახლა, ყველაზე ძნელი პროცესი საერთოდ ადამიანისთვის არის წერა. წერაზე ძნელი პროცესი არ არსებობს. ახლა მე ვაკვირდები ჩემ თავს, როცა დასაწერი მაქვს რაღაცა. Ну, მხედველობაში მაქვს სერიოზული მეტ ნაკლება დასაწერი, არა. ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ეს გადავდოხო. არა, ჯერ მოიფიქრებ, რომ ეს ჯერ ეს ახალი ამბები მაქვს ანახავი. მე მეიგონებ, რომ იცი რა ჯერ ეს არა, ახლა მშია იყო წავიდე ჯერ უნდა ჩამო. მე იგონებ, იგონებ, იგონებ. ეს არის ყველაზე მძიმე რაც ის. Ну, იმიტომ რომ ეს ბრძოლა თქვენ ახსენეთ უფრო ფართოდ ბრძოლა, მაგრამ დაიწყოთ ჩეულებრივი ბრძოლიდან. თქვენ ებრძით გრამატიკას, თქვენ ებრძით ლექსიკას, თქვენ ებრძით სტილისტიკას. ეს სამივე კომპონენტი არის საშინლად რთული. იმიტომ რომ თქვენი აზრი, რომელიც გაგიჩნდათ, იმის რეალიზაცია, ესე იგი გრამატიკაში, ლექსიკაში და სტილისტიკაში, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა იყოს ამდროულად, არის ურთულესი პროცესი, რომელიც ძალიან დამღლელია. თუმცა გეტყვით, დაწერა, მე მაგათ არასდროს არ დამიწერია, რამდენიც არ ვეცადე 2 გვერდზე მეტი დღეში. ვერ დაწერა, ეს ეხლა ეს ხო არ არის ისეთი, ნუ ძალიან დახვეწილი ლიტერატურული წერა. Ну, ეს არის უბრალო წერა პრინციპში. მაგრამ 2 გვერდზე მეტი არასდროს არ დამიწერია. ვერ დაწერა. ეხლა რა შეიძლება მე თქვი მეორე საკითხს, ნუ ადამიანისა და ეხლა იქ სხვა შეშურის კიდევ სხვა რაღაცები ჩდება, რომელიც თქვენ შეიძლება არ ახსენეთ. საქართველოში, როდესაც წერ ავტობიოგრაფიულს, შეიძლება მოხვდე ძიმემ მდგომარეობებში კიდე, იმიტომ რომ ახსენებ ამა თუ იმ ადამიანს. აი, ეგ მინდოდა. მე მაგალითად მქონდა ასეთი შემთხვევა, მამაჩემის წიგნი რო გამოვიდა პირველი, განცდილიდან აზრები ეს დაანდი 800 გვერდიანი წიგნია, ყველა საფუძვლიანი წიგნი, რომელიც დაწერილა იმ ეპოქაზე, იმიტომ რომ იმ ეპოქაზე ვერავინ ვერ დაწერდა, ბერია იყო მარტო იმ ეპოქის ერთადერთი თვითმხილველის დახრეტეს და სხვას არავის არ უნახია ეს ეპოქა იქედან პირამიდის თავიდან არა, მამაჩემი იყო 14 წელი. და იქ ერთხელ ოპერაში ვარ და ხალი მოვიდა ისეთი საკმაოდ დიდი ბიუსტით და იმით და ასე მომაწვა. მომაწვა და მოკლედ ماشي გამختار ვიყავი ძალიან და მიმაბჯინა კედელს. კოსტარისთვის ეს რა იყადრა მამა თქვენმა მომითხრა. აი მე ვიფიქრე ხოლმე რა ხდება, ხო არ ვიცი რა შეიძლება. ეს რა იყადრა მამა? რა იყადრა მე ვთქარი. მამა ჩემზე რა დაწერაო, ნახე თუ ეხლა იქ მამა ჩემს მართლა აქვს ზოგიერთზე დაწერილი რაღაცები, რაც ალბათ ეწინებოდა შვილებს. მაგრამ ეს აბსოლუტურად სხვა არის, ესე იგი. მე ხვდები რომ ისინი არ არის მიმიათ ვიცნობ მე ყველა იმ ადამიანს. და რა იყო მე ვთქარი. ეს როგორ დაწერა მამა ჩემზეო, რომ რუსული მაინცა და მაინც არ ეხერხებოდა. აი თურმე ეს საწენია, წარმოიდგინეთ, რომ რუსული მაინც და მაინც არ ეხერხებოდა. ვის არ ეხერხებოდა მამა თქვენსო, მამა ჩემმა ასწავლა რუსული. ესე იგი, რამდენად საშიშია ეს ყველაფერი. ამიტომ გამოგიტყდებით ერთ რაღაცაში. აქ საჯარო პირები არის ნახსენები თავისი გვარებით, მაგრამ ისინი ვინ საჯარო პირები არ არის და ვინ სულ ერთია რა გვარი ნახსენებ, სხვა გვარებით ამოხსენებ. ეგრეც უნდა იყოს. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ არაფერს არ ცვლის. არა, კოსტას კოსტა ერქვა, მაგრამ გვარი შეცვლი. კოსტას მერე შევდი. უბრალოდ რომ ეს მინდა. ამისი გაგრძელებასავით მაინტერესებს ეს ეგი. აი თქვენ ახსენეთ რომ არ ივენთების ერთობლიობა არის და ხან პრუსტისთვისაც რო გეკითხათ, ივენთების ერთობლიობა იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ერთ რაღაცას ყვებოდა თავის თავზე. თქვენ თქვით თავიდან რომ ჩემ თავზე იყო ეს ისტორია. დარწმუნებული ვარ რომ პრუსტისგან ბევრი რაღაცა გაქვთ მანდაც. Ну ხა უკვე სასიამოვნოა რომ ერთ კონტექსში მოიხსენიეთ და პრუსტი თქო თუ არა. მე ესე მართალი საიტკენ მე მართალი ხარ, ეს ივენტებზე ყვებოდა, მაგრამ იმას არ მახსოვს რომ როდის მქონოდა ეს არა იერარქიულობა ივენტების. ხო, ქონდა აუცილებლად. ქონდა? ხო, აი ამას ხო კარგად ვერ ვიხსენებ, მაგრამ ნუ ხა იმას პოლიტიკასთან ასეთ დრამატულ პოლიტიკასთან ურთიერთობა არ ქონი. აი მაქინა გამოდინარ მაინტერესებს ყველა. იმას ქონდა, ძალიან ფაქიზი ბუნების ადამიანი იყო და ხო გახსოვთ როგორაა გაკეთებული მთელი წიგნი არა, ხო საოცრებაა მართლა. მაგრამ ისე მართალი ხარ, ივენტებითაა გაკეთებული. მაგრამ არა, ამაზე შეიძლება განაკამათი რომ ცხოვრება ივენტების ერთობლიობა. რა თქმა უნდა. ხო, უბრალოდ აი მაგ ბოდიში რა ძალიან შორს ავით, მაგრამ აი ეგ მაინტერესებს, სწორედ ცხოვრება ადამიანის ცხოვრება ივენტების ერთობლიობა, მაგრამ წერალი არის იმისთვის რომ აქ
ეს მოყვეს როგორც ერთი ამბავი. აი ეს მაინც უბრალოდ რო წავიკითხო ძალიან მაინტერესებს რა. კიდეც მოუნდოდეს რომ არ მოყვეს, მაინც მოყვება როგორც მოყვება ეს. ამიტომ ერთადერთი უბრალოდ ეს სურვილის სახით ერთადერთი აი აქ მოხდა ესეთი რაღაც ბატონმა კახმეგმა რო კითხვა დაგისვათ. ბოდიში თუ არასწორად გავიგე, მაგრამ პირველივე თქვენი რეაქცია ამ კითხვაზე რაც ბატონმა კახმეგმა დაგისვათ წეგან იყო ცოტა თავდაცვითი იყო. ანუ როგორ ვთქვათ, აპოლოგეტო თავის არ უნდა თავის მართლება დავარქვა, ცოტა ასეთი მე ერთადერთი რასაც ვისურვებდი რომ არ ანუ მე მგონი რომ არ ჭირდება მწერალს ეს თუ როგორც ავტორის მიერ რაღაცის სიყვარული არ არის ბოდი არ არის არაფრის არაფრი ცუდი ამაში არ არის ვიღაცის ან რაღაც ანუ ხო გახსოვთ წეგან რაც კითხეს დაახლოებით ამ თემას ვაგრძელებ ანუ მე როგორც მკითხველი თქვენი ტექსტისა როგორც მხატვრული ლიტერატურისა მე მაინტერესებს სწორედ თქვენი როგორც წერილის სიყვარულები ესე ვთქვათ ამიტომ ჩემთვის მე არ დამკარგავთ ამით მართალი. ხო, მაგრამ ეს შეკითხვა შეიძლება მე ვშეთით ხო დასვითი ხასიათი მიმეცი ამას, მაგრამ რატო იცით, იმიტომ რომ სწორედ ამაზე მე მიფიქრია. ევოლუციაზე ჩემი ურთიერთობისა თავალ პერსონაჟთან. ახო ევოლუცია ახლა მიდის, ხა მე ხო გახსოვთ ახლა მე ხო მთლიანთან წამიკითხია ეს ადახ მთლიანთან წამიკითხულობ იქ უფრო ჩანს ეს ევოლუცია. ახლა ეს ძალიან რთული ურთიერთობები იყო. ახლა მე არ წამიკითხე კიდე რა იყო მიზეზი ამ ურთიერთობებისა დასაწყისში არა. მაგრამ მე იმიტომ თქვი ეს რომ იცოდეს თქო რომ ეს ევოლუცია ბოლომდე შენარჩუნებული იქნება და სულ იქნება ცვლილება დამოკიდებულებაში. ეს მე მგონი ხო ბატონიკა ხნაგი იყო მან მკითხა ესა ხო. აბა ისა თქვენს გეთანხმებით ხო თუ კიდეც არის რაღაც ხო ამის თვა მინდოდა. მე ხო აკვირდებით სად ვამბობ პირველად ვამბობ რომ აი რო დავინახე ეს მართლა ესე იყო. ვისხედით წარმოიდგინეთ ახლა ესე იგი ეს რუცკოი ეს ესეთი ძიმე ხალხია ძალიან. და მე პირველად დავინახე შევარდნაძე ამ როლში, ხო შევარდნაძე მარტოა ფაქტიურად. მის გარშემო რაღაცა ძიმე წონის ხალხი არავინ არა. ეხლა ჩვენ ვართ, ნუ რაღაც მე სტეპანოვი თქვა ტარასენკო, ჩვენ არა ვართ მთავრობის ხალხი და არა. ეს მარტოა ამის წინ და გძნობს რომ ისინი ატყუებ. და გამიკვირდა მე, ეხლა მე არ ვიცოდი რომ მას შეეძლო აი ესეთი რუსების ძინავრე რომელიც მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ეს არ მაშინ ჯერ ჩვენ ხო არ ვიცოდით ყველაფერი რა ხდება როგორ მოხდება და წამოდგა გავიდა და ეს აედევნა რუცკოი და შემოიყვანა თხოვნით და აჯობა ფაქტობრივად მოაწერინა ხელი ისე დოკუმენტზე რომელიც და მე იგწერ რომ აი აქ თქო მე ვიგრძენი სიმპათიები შევიცმინოთ იმიტომ რომ შეხედეთ ხო ესე იგი როგორია ეს მაინც ასეთი მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ყოველთვის ასე იქნება მე შეიძლება სულ სხვა სიტუაციები იყოს სადაც ეს არ იქნება მადლობა განი დიდხანს გაგგრძელდა ამიტომ დავასრულოთ ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონ გელას ეს იყო პირველი შეხვედრა მემორანდუმის ფარგლებში რომელიც გავაფორმეთ თავისუფალმა და აგრარულმა უნივერსიტეტებმა გამომცემლობებთან ინტელექტი და არტანოჯი და მემორანდუმი ითვალისწინებს სწორებ გამოსაცემად მომზადებული წიგნების წინასწარ გაცნობას ექსკლუზიურად ჩვენი თანამშრომლებისა და სტუდენტებისთვის